დიდი მადლობა კომისიის წევრებს მოგზანებისათვის. დღეს, როგორც მოგეხსენებათ, განვიხილავთ მოქალაქეების მიერ საკანონმდებლო წინადადებებს, პროექტებს, რომლებიც პრეზენტაციის სახით მომზადებული აქვს თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებს. დღევანდელი შეხვედრა შეეხება პროექტს, რომელიც დაფინანსებული ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ საქართველოში და ამ პროექტს ჰქვია დაწერა კანონი, რომლის მიზანიც იყო მოქალაქეებისთვის მეტად მიგვეცა საშუალება ყოფილიყო ჩართული კანონშემოქმედების საქმიანობაში, მათ შორის საკანონმდებლო წინადადების შემუშავების გზით. კიდევ ერთხელ მადლობა კომისიის წევრებს მომზადებისთვის და პირველი მომხსენებელი დღევანდელ სტომაზეც იქნება ელენე ჭედიშვილი. ელენე, გთხოვთ, წარმოადგინოთ ინიციატივა, რომელიც, როგორც ვიცით, შეეხება მოქალაქეთა ჩხრეკას და ჩხრეკის დროს ვიდეო აპარატურის გამოყენებას. გამარჯობათ. მე წარმოვადგენ მარიამ ნოცობიძის ინიციატივას და მისი იდეა იყო, რომ როდესაც ხდება გაჩრეკვა და ქუჩაში შეჩერება ადამიანების, მათ ყველა ვინც მათ ჩხრეკს, როგორც პოლიციელი, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელს, დამოკრებული ზედაპირულ შემოწმებაზე, რომ ქუჩაში შეჩერების შემდეგ დამოკრებული ჰქონდეთ ვიდეო გადამღებები ფორმის ტანსაცმელზე და ეს ჩასწორება 22 მუხს დაემატოს და წინადადების სახელი დაახლოებით ესეთი იქნება, რომ პოლიციელს ექნება ვალდებულება ზედაპირული შემოწმების დროს ფორმის ტანსაცმელზე დამაგრებული ჰქონდეს ჩართული ვიდეო გადამღები ტექნიკა. რაც შეეხება დადებითი რა აქვს ამას, მოგვარდება მოქალაქეების შეჩერებისა და არასამართლებრივი წარმართვის პრობლემა, რომელიც საზოგადოების ხშირ უკმაყოფილებას იწვევს და აშკარაა, რომ ამ მხრივ არსებობს აღსრულების პრობლემა, რადგანაც აშკარა ხალხის მიერ გამოთქმული უკმაყოფილება, ასევე ეჭვები, რომლებიც საზოგადოებაში ჩნდება იმის თაობაზე, რომ ზედაპირული შემოწმების დროს აღმოჩენილი კონკრეტული ნივთები ამ ადამიანებს არ ეკუთვნოდა და ხდება ამ სამართალდამცავების მიერ დამატება, ეს ფაქტიც აღმოიფხვრება და ასევე საზოგადოებას პოლიციის მიმართ უფრო მეტინდობა ექნება, რაც დემოკრატიული სახელმწიფოს განვითარებაში კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია, რადგან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, როცა სამართალდამცავების მიმართ ნდობა აქვს ქვეყანაში საზოგადოებას. სწორედ ამიტომ მივიშნეთ საჭიროთ, რომ გაგვეკეთებინა ეს ინიციატივა და წარგვედგინა თქვენთვის. დიდი მადლობა. ფორმატი შევინარჩუნოთ, როგორც წინა სტომაზე გქონია. თავატონ თამარ, თქვენ გეკნებათ შეკითხების დასმის საშუალება, შემდგომ გავყვეთ რიგითობით და კითხვებზე პასუხის შემდგომ უკვე კომისია ვიმჯერებ და მიგვიფი გადაწყვეტლებას მხარ დაუჭიროთ თუ არა ინიციატივას. დიდი მადლობა. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ძალიან საინტერესო ინიციატივა, იმიტომ რომ დაახლოებით იგივე სტანდარტი ვრცელდება რაც ეს პატრულის შემთხვევაში, როდესაც მან განსაჩერებენ და უნდა ჩაიწეროს და მსგავსი ტიპის ვალდებულების არსებობა, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს ნდობის ამაღლებასაც, მაგრამ გიფიქრეთ თუ არა ეს არის თუ არა საკმარისი გზა სწორედ აი იმის აღმოფხვრისათვის, რომ შეჩერება და ჩხრეკა უფრო იშვიათად ხდებოდეს და უფრო დასაბუთებულებად, იმიტომ რომ მაგალითად პოლიციის შესახებ კანონის თანახმად ადამიანის გაჩერება და ჩრეკა შესაძლებელია იმ შემთხვევაში, თუ მან ჩაიდინა სამართალდაროვა, ან პოლიციელს აქვს საფუძვლიანი ვარაუდი, რომ ის ჩაიდენს სამართალდაროვას. და ხშირ შემთხვევაში, როდესაც აჩერებენ იმ მოტივით, რომ პოლიციელი ვარაუდობს, რომ აქვს ადგილი სამართალდაროვას. ამ ნაწილში თვლით თუ არა, რომ აი ეს, ვთქვათ, პირობა უზრუნველყოფს ნებისმიერ შემთხვევაში უკანონო გაჩერებებს. ანუ იმას, რომ გააჩერონ ახალგაზრდა და მოსთხოვონ, ახლა თქვა, დაანაუდოს თუ არა, ხა შეხედავს და მაგალითად ცივი იარაღის ტარება არის სამართალდარღვევა გარკვეული ასაკის მქონე პირებისთვის. შესაბამისად, ესა აი ამ ტიპის პრობლემებია, მე ხშირ შემთხვევაში არა აქვს და მოქალაქე რჩება ყოფილი, იმიტომ რომ საიდან შეიძლება ივარაუდოს, რომ მაინც მე მიდევს ახლა, ან გიორგის უდევს და მე არ მიდევს. თუმცა სქესის მიხედვით ახლა ქალების შემთხვევაში არ გამიჯნავს კანონი ყველაფერს. და ფიქრობთ თუ არა, რომ ეს არის საკმარისი? თუ ფიქრობთ, რომ რაღაც ტიპის ლიბერალიზაციას რომ მივაყოლოთ ამას, ვთქვათ, სამართალდარღვევების თვალსაზრისით, უფრო უკეთესი იქნება.
ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ანუ ვფიქრობ, რომ თვითონ ამ ადამიანის ინიციატივაც იმაში მდგომარეობდა, რომ მას არ სურს ის, ანუ იმაზე არ სუფიქრია ეს შეჩერება აღმოიფხვრება ამით თუ არა. მთავარი ამ ადამიანისთვის არის ის, რომ ამ შემთხვევაში იგივე ტერმინი, როგორც დამატება, იგივე ჩადება, არ ხდებოდეს ადამიანებისთვის და დამატება რაიმე ნივთის და შემდეგ ტყუილად ამ ადამიანების გასამართლება ამისთვის. ანუ პრობლემა მთავარი არის ამ კუთხით დასმული. ანუ მაგას თავიდან რამდენად ავიცილებთ და როგორი ტიპის კანონი უნდა მივიღოთ იმისთვის, რომ არ ხდებოდეს ზედმეტად ამ ადამიანების გაჩერება ზოგადად და გაჭხრეკვა, მაგასთან დაკავშირებით მე არ მქონდა ინიციატივა და არ ვიცი, არ მეფიქრია მაგ კუთხით. ანუ თქვენი ინიციატივის ძირითადი მიზანი არის ის, რომ გავაკეთოთ პრევენცია პოლიციელის მხრიდან უკანონო ქმედების. დიახ. მაგრამ დაუსაბუთებელი ქმედების ნაწილზე არ ვიფიქრე, იმიტომ რომ პოლიციის შესახებ კანონი აქვს, რომელსაც რამის საფასურიანი ვარაუდის შემთხვევაში შეუძლია გააჩეროს, სხვა შემთხვევაში უბრალოდ არ შეუძლია. მაგრამ ამ ნაწილს ეს არ ეხება და მიზანიც არ ყოფილა. კი, მიზანი არ იყო, იმიტომ რომ ანუ ამ ხრივ როგორ უნდა აღმოიფხროს, ვერც ვფიქრეთ, იმიტომ რომ ეს უკვე ჩანაწერია, რომ საფასურიანი ეჭვის შედეგად უნდა გააჩეროს და ამას თუ აღსრულების პრობლემა აქვს, ეს უკვე პოლიციის კეთილსინდისიერებაზე არის დამოკიდებული და არა უფრო კანონის ნაკლზე და იმიტომ ვერ მოვიფიქრეთ, ანუ არც გვიფიქრია ამ ტიპის ჩანაცვლებაზე. უფრო მეტი პრობლემა საზოგადოების უკმაყოფილება ზუსტად ის საკითხი იწვევს, რომ ყოველთვის მე დაკავების შემდეგ იძახიან ეს ადამიანები, რომ მე ანუ მე მითვალთვალებდნენ ხშირად ამ ნარკოტიკების მხრივ და მე იმ დროს მე არაფერი არ მქონია და იმის გამო, რომ მე ეს ადამიანები ვერ მიჭერდნენ, საბოლოოდ გადაწყვეტეს, რომ ძალით დავეჭირე. ანუ ეს არის მთავარი პრობლემა, რაც იწვევს ძალიან დიდ უნდობლობას. მაგრამ რა ვაქვს მტკიცებულებით ნაწილში, ხო? ანუ რაღაცას გწვლის ეს, რომ ანუ მაგალითად ახლა რომ მტკიცო პოლიციელს, რომ გონივრული სამწველი არ არსებობდა თქვენი შეჩერებისა ზედაპირული შემოწმების, ხო? ანუ ძალიან რთულია მაგის მტკიცება, ხო? მაშინ როდესაც ეს გააჩენს გარკვეულ მტკიცებულებას, მათ შორის იმასაც თუ რამდენად განგიმარტავს, ხო? ანუ ის მომენტიც ხომ გადაღებული იქნება, სადაც პოლიციელი განგიმარტავს და შეჩერების და ზედაპირული შემოწმების საფუძველს, ხო? ანუ მათ შორის ესეც გახდის უბრალოდ შესაძლებელს ეფექტურ კონტროლს, შემდგომ კონტროლს, ხო? ანუ რამდენად აღმოფხვრის ეს და რამდენად გაუკეთებს, ვთქვათ, პოლიციელებს სულად თვითნებური, ასე ვთქვათ, შემოწმების ჩატარებისგან, წესით უნდა შეუშალოს ხელი ამაშიც, ხო? იმიტომ რომ თუ ასე ვთქვათ, ვიდეოზე არის აშკარად ჩანს, რომ სულა თვითნებური არის შემოწმება, ხო? ანუ სავარაუდოდ ეს შეიძლება პასუხისმგებლობის საფუძველს გახდეს, ხო? ანუ ამ ნაწილში შეიძლება კონდეს რაღაც ეს. ამავდროულად ეთიკის საკითხიც არის აქ, ანუ პოლიციის ეთიკის ნაწილსაც ეხება, ქცევის წესებს გულისხმობ, ქცევის ეთიკას. იმიტომ რომ ძალიან ხშირად თუ საპატრულო პოლიციასთან კომუნიკაცია ადამიანს და კამერა უკეთია, ჩართული აქვს, რა თქმა უნდა, ეს საკითხი თავაზიანია და ოფიციალურია, როდესაც ეგეც უნდობლი ოპერმუშაკების მიერ ხდება გაჩერება ქუჩაში მოქალაქეების, ახალგაზრდების, რომელიც ძალიან ხშირად სტუდენტებისგან მესმის ხოლმე, აქ ფამილიარულები არიან და რაღაც პარტიციების მიმართ ხშირად არის ხოლმე პრეტენზიები. გარკვეულად, ასე ვთქვათ, პიჯაკის ეფექტიც ექნება, რომ მობილიზებული იყოს პოლიციები, რომ ილაპარაკოს იმ ლექსიკით, რომელიც შეშვენის მოხელეს. თუმცა მაგ კითხვა, რომ რამდენად შეგვიძლია, რომ ეს ყველა შემთხვევაში დავავალდებულოთ პოლიციელებს, იმიტომ რომ ჩვენ რო პოლიციელების ნაწილი ოპერატიულ სამძებრო საქმიანობას, ოპერატიულ საქმიანობას უცახორცელებენ, ისინი საერთოდ არ იყოფებიან პოლიციის ფორმაში და მათ შესაძლებელია დაჭერდეთ კონკრეტულ მომენტში მოქალაქესთან მსგავსი ღონისძიების გამოყენება, საპოლიციო ღონისძიების, იმიტომ რომ ეს შემთხვევის წაესწრო სამართალდამხოვნების ფაქტს და მას პირველ რიგში ჭირდება, რომ სანამ პოლიცია მოვა, უსაფრთხოება რომ უზნოებოს საზოგადოებას, ანახებს საკუთარ მოწმობას, შეიძლება ფიჩ, ესე ვთქვათ, მაგრამ სტოპენ ფრისკი თუნდა დაკავდეს, თქო, შეამოწმოს მოქალაქე, რომ არ ქონდეს აიმე იარაღი, რომელიც მის ან სხვა მოქალაქეების ფერების ცოცხლ საფრთხეს შეუქმნის. აი, ხო არ უნდა იყოს გამონაკლისებიც გათვალისწინებული კანონში და ამ გამონაკლისების დოკუმენტირების წესიც, მაგალითად, რომ პოლიციას არ ქონდეს ინტერესი, რომ ბევრი გამონაკლის იქნას, არამედ თუ გამონაკლის თამას აკეთებს, რომ ქონდეს ვალდებულება დოკუმენტირების, ხო თუ გამონაკლისი არ არის, მაშინ იღებს როგორც წესი, ანუ ჩვენ ეს შემთხვევებს უნდა გავითვალისწინოთ. ეს შემთხვევები შეიძლება მოხდეს.
ხო, ესე ვფიქრობ. ამაზე ხო არ გიფიქრიათ, ხო არ გქონიათ. კი, მაგ საკითხზე ვიფიქრე, ანუ რამდენად შეუძლიათ ოპერ მუშაკებს ეს უზრუნველყონ და რამდენად ეფექტური იქნება მათი მუშაობა. ანუ ამ შემთხვევაში ორი გზა გვაქვს ჩემი აზრით. ერთი ეს არის, რომ მათ ქონათ მეტი მტკიცების ტვირთი, როცა აჩერებენ და ასეთ რაღაცას აკეთებენ. ან მეორე ხედავ იმას, რომ მათ მე ვიცი რომ მუდმივად ან მანქანით გადაადგილდებიან, ან უბრალოდ აქვთ შესაძლებლობა რომ მუდმივად თანატარონ. იმის შემდეგ როცა გააჩერებენ, ეჭვი ექნება დაიმაგრონ, იმიტომ რომ არც პატრულის თანამშრომლებს მუდმივად არ უმაგრიათ. შემდეგ ხდება დამაგრება, გაფრთხილებს რომ ხდება ჩაწერა და ამის შემდეგ დაიმაგრონ გაჩერების შემდეგ, აგააფრთხილონ პირი რომ იწერენ და ამის შემდეგ დაიწყონ ჭრეკა საფსმენი ეჭვის შემთხვევაში. ხო, რა რაღაც მომსწავს, თქვენ რისკი ხო ის მომენტია, რომ ამას აკეთებ, როცა წამებს აქვს მშობა რომ ადამიანი იარაღი აქვს რომ უცებ ეუნები რომ გაჩერდი უნდა შეამოწმო არ კონდეს და არ გესროლოს თუ კი ჩვენ მან იმას ვეტყვით რომ დაელოდოს და იმაგროს მივიდეს ამის დროს შეფხაში არის თუ კი დამაგრებული უკვე არ აქვს და სწორედ ამ შემთხვევაში გულისხმობს საგამონაკლისო თუცა გითხარით ანუ იქნება ესე დამაგრებული გაკეთდეს ტექნიკურად არა ოპერ მუშაკს ვერ ექნება ყოველთვის დამაგრებული თქო მაგას ამბობ ანუ პოლიციის ფორმაში რომელიც არ გადაადგილდება და ოპერატორულ საქმიანობას ახორციელებს ის ვერ იქნება კამერით აღჭურული იდენტიფიცირებადი იქნება და ოპერატორული მუშაკი რა თქმა უნდა არ უნდა იყოს იდენტიფიცირებადი როცა ოპერატორულ საქმიანობას ეწევა არა მათი სპეციფიური სახელია ოპერატორულ სამძებრო ღონისძიების კანონით განსაზღვრული როდესაც ის საქმიანობა ხო ჩვეულებრივი ჩხრეკა თუ ასეთი მაღალი სტანდარტი არის ანუ იცი რა ამბობ ბოდიში და ჩაგეჭირი მაგრამ ბარე მაგ საკითხზე არის საუბარი ანუ ჩვენ მე მაღალი სტანდარტი მაქვს ვივარაუდ რომ ამ ადამიანს მართლა შეიძლება იარაღი ედოს მე გადაუდებელი აუცილებლობით უკვე სრულფასოვანი ჩხრეკი ჩატარების უფლებაც ამ ადგილზე და მე ამის და კანონების შესაძლებლობა ანუ სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში შეჩერების და შემოწმების უფლება გამოიყენება არა ასეთ რეალურ ფაქტებზე რეაგირების კუთხით არამედ გამოიყენება ადამიანების ან დასაშინებლად ან რაღაც ნარკოტიკის ჩასადებას, ანუ ჩემი აზრით, შე რომელ რეალურ ფაქტზე საუბრობ, იქ საერთოდ შემოწმების საკითხი არც უნდა ისმებოდეს. ანუ ზედაპირულ შემოწმებაზე არ არის. დაბალი აუცილებლობით ჩხრეკი. არ გულისხმობ, რომ ეს იყოს, ანუ ჩხრეკა სწირდება სამასის დანაშაულზეც აქვს ადგილი. თქვათ, მოხდა წვრილმანი ხულიგნობა ქუჩაში. ხო, რომელიც არ არის დანაშაული. არის ოპერ მუშაკი შეესწრო ამ ფაქტს. ვიღაც ალკოჰოლური თრობის ეს მდგომარეობაში ყოფილი მოქალაქე საზოგადოებრივად გამოხატავს აშკარა უპატივცემულობას და არსებობს რისკი იმისა პოლიციელი ფიქრობს რომ ხო შეიძლება რომ მას კონდეს ცივი იარაღი რომელიც რა თქმა უნდა არ შეიძლება კონდეს ისე რომ კანონით აკრძალულია ცივი იარაღის წარება ან თუ კი ამოხს დაუჭერთ მხარს იდეაში გამონაკლისი უნდა იყოს და მეორე ეგარი ბიუჯეტირების საკითხი აუცილებლად უნდა კონდეს ინფორმაცია რა დაჭდება ეს და როდიდან შეიძლება ამოქმედდეს ეგეც უნდა იყოს გათვალისწინებული პროექტში თუ ამცად ხო აი მე ვფიქრობ რომ იდეა არის ძალიან კარგი და სწორი. უბრალოდ გიორგის პოზიციას ვეთანხმები, რომ გამონაკლისები აუცილებელია, მაგრამ ეს გამონაკლისები ძალიან დეტალურად უნდა გაიწეროს, იმიტომ რომ გამონაკლისი არ გახდეს მერე წესი, ესე ხშირად ხდება. და კიდევ ხო ბიუჯეტი, ანუ ეს ცვლილება აუცილებლად მოითხოვს რაღაც ტიპის დანახარჯებს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან და იმისათვის, რომ პარლამენტმა, ასე ვთქვათ, უფრო სერიოზულად შეხედოს ამ საკითხს, რაღაც დაახლოებითი გათვლა მაინც უნდა ახდეს ამ პროექტს და მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია სავსებით, რომ ეს იყოს შემოტანილი საგანგებოდანების სახით. დავუმატეთ რამდენიმე საკითხს, შეიძლება კითხების სახით. ანუ თამუნამას გასვლა ეს საკითხი, მიზანი რამდენად იქნება მიღწეულიო? ანუ რა გარანტია არსებობს, რომ ამ პოლიციელმა, ვისაც აქვს ვიდეო, ეს ვიდეო ჩართოს სწორედ მას შემდეგ, რაც უკვე ჩაუდებს აი ამ ნიარახს ან ნარკოტიკულ საშუალებას. ეს ერთი და ხო არ უნდა ვიფიქროთ რამეზე, რაც შეიძლება ამის ამ რისკის შემცირებაზე იყოს მოიერთირებული და ჩემი აზრით ასეთი მექანიზმი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში თვითონ გასაჩხრეკი პირის უფლება, რომ მანაც თვითონ პარალელური გადაღება აწარმოოს, იმიტომ რომ ეხლა პრაქტიკა არის ასეთი, რომ თუ კი მე თვითონ უნდა გადავიღო, პოლიცია ხელს მიშლის ამაში. მინიმუმ ეს კანონის დაცული სპეციფიური ნორმა არ არის, რომ მე ამის გადაღების უფლება პოზიტიური ჩანაწერი არ არის. ამის თავზე მე მგონია, რომ ასეთი ჩანაწერი არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ ეს საჯარო სივრცე მე მაგ კამერის ფობის შესაძლებლობა და საჯარო სივრცეში ისე და სადაც მე შემდეგ გადავიღო და არც აკრძალვა არ ვარ, რომ თუ მე შევესწრები პოლიციელის
რაღაც ქმედებას პოლიციელის გადაღების უფლება არ მქონდეს, ეს კი ასე არ არის, მაგრამ არსებობს პოზიტიური ჩანაწერი, რაღაც იყენებს პოლიციელისთვის, რომ აუკრძალოს ადამიანს გადაღება. და ხომ არ არის შესაძლებელი, რომ ამასთან ერთად, სწორედ აი ამ რისკის შესამცირებლად, დამატებით მექანიზმად ვიფიქროთ ის, რომ კი მოქალაქეს აქვს თვითონ შესაძლებლობა კამერაზე დაფიქსირების აი ამ ფაქტის, მასაც მიეცეს ეს შესაძლებლობა, ან ვინმე სხვა ადამიანს ვიცქვე იქნება. ანუ მათ თუ აქვთ ამის ტექნიკური საშუალება, ეს ერთი. მეორე საკითხი რისი თქვაც მინდოდა, იყო ის, რომ არ უნდა იყოს თვითონ გასაჩერებელი პირის თანხმობით, რომ ხდებოდეს აი ეს დაბალება, იმიტომ რომ არის შეიძლება რაღაც ისეთი სიტუაცია იყოს, სადაც ადამიანს საერთოდ არ უნდა, რომ ვიდეოზე იქნეს დაფიქსირებული და მერე ეს ვიდეო რაღაც ფეისბუქზე აღმოჩნდეს. იქიდან გამომდინარე, ეს არის რაღაც პრივატული რაღაც სიტუაცია. ან ვიღაც ისეთ ადამიანთან არის, ვისთანაც ერთად ყოფნის ფაქტის აფიქსება, სადაც არ უღირს იმათ, რომ გაჩხრიკონ და კაცრავალი, მაგრამ პერსონალ მოლეცემთა დაწესებული ყოფილი ესები. გაჟონის ის ყოველ წარსულს მაგრამ გასხოვებული მიდგომა არის პოლიციასთან დაკავშირებით, ის ნორმები, რაც ზოგადად აქვს, ავტომატურად არცელდება და როგორც წესი პოლიციაში არ არის დაცული ეს პირადი ინფორმაცია სათანადოდ. აა მაშინ მაგრამ პრობლემა ყოფილა პერსონალ მოლეცემთა დაწესებული. ხო, კი, მეორე საკითხია რისკია, რომ ეს ნებისმიერ საკითხთან ერთად პირველი არის როგორ კამერა. რავადით ინახება კიდევ ეს ინფორმაცია, ეხა პატრული რამდენი პატრული ზოგადი საკითხია, ხო, არის გიგვიე, ეს არის ოპერატიული ინფორმაცია, სინამდვილეში ეს იქნება, ჩვენ როგორ საპატრულო იღებს ისეთვი, ანუ ეს არის ოპერატიული ინფორმაცია, ხო, პერსონალ მოლაცემი იქნება ცალსახად, რა თქმა უნდა. გაბა საერთო ჭრილში უნდა შევხედოთ. ეხა მიწერენ ისამდენად. ხო, და იმასაც უნდა შევხედოთ, პრობლემა და იმაზე შევამიჯეროთ, ერთიანი უნდა იყოს რეგულაცია, თუ კი მე მგონი ერთი თვის ვადა აბსოლუტურად საკმარის ისე რომ შენ საჩივრის წარდგენის საშუალება მოგეწეს, საბედნიეროდ იყოს ბმაში შენი საჩივრის წარდგენის უფლებასთან. შენ თუ კი საჩივრის წარდგენის უფლება გაქვს რაღაც ვადა, ვადით უნდა ინახებოდეს ეს ინფორმაცია და მე უნდა ინახებოდეს. შეიძლება იყოს უფლებამოსილების გადამეტების, ის როგორც ის ხელსამართლებრივი დანაშაულის ხანდაზმულობის ვადა. თუმცა საკამათოა, იმიტომ რომ იმიტომ იქნება საკამათო, რომ ორი ინტერესი უპირისპირდება ერთმანეთს, ჩემი პერსონალური მონაცემები რამდენი ხანდა ინახებოდეს და რამდენი სახელმწიფოში, იმიტომ რომ ვიღაცა ერთმა მოხელემ შეიძლება ჩაიგდა და დაჩავლეს ინტერესის დაბალანსება მოგვიწევს მაგათ. განსხვავებული ინტერესები იქნება. უბრალოდ ვიფიქროთ აი საკითხები, რაც კიდე უნდა დაემატოს ამას იმისთვის, რომ სრულყოფილი. იდეა მოგწონს, მოკლედ ეგეთია ჩვენი შეფასება. უნდა გააკეთოთ კალკულაცია, შეგვიძლია შინაგან საქმეთა სამსახურიდან გამოითხოვოთ ინფორმაცია, რამდენი პოლიციელის აღჭურვა მოხდა ამ კამერებით და რა დაჭრა. ეს მოგცემთ საშუალებას, მე მიწეროთ მეორე წელი და დაადგინოთ რამდენი პოლიციელია, რომელიც ოპერატიულ საქმიანობას ახორციელებს რაოდენობა და დაახლოებით კალკულაცია, ბატონო? ოპერა მაგაზეში რაოდენობა უნდა გითხრან? საერთო რაოდენობა რატო? საერთო რაოდენობა იყო 20000, 12000, 15000. არაფერს არ აქვს. თან ოპერ მუშაჩვეუნები და არა კონფიდენტებს, ხო? ხო, ეგეთი. ხო, კონფიდენტს არ ვეხები არ მას, აიდინგულა და მესმის. და მე შეგვიძლია და გადაშდა ამათი გადამზადება, ეს მარტო დამონტაჟება ხო არისო კამერის იქ მე თავისი სერვერები, თავისი სწავლება, ჩარტვის, გამორთვის და ესე შემდგომ. ამ საერთო ანგარიშებას ყველა 20 წელს გამოგცემს მე გონი სურას დაახლოებით რა. ეს თანხმობა გჭირდება თუ არა და საჩივრის სტანდარტი. ხო, თანხმობა მოქალაქე ის, ხო. მე ფიქრობ არ არის საჭირო, მაგრამ მოქალაქის თანხმობა ჩაწერაზეო. ხო, ანუ კონფიდენციალობა შენ გინდა თუ არა? არ გეკითხება, გავთხილებს რომ მიწერს. კი. უბრალოდ აქ მაგარი სტანდარტი უნდა იყოს. ხო, არა, ხარ რაღაც ისეთი ფორმულირება. პერსონალური მონაცემთა დაცვის სტანდარტებს შეიძლება თქვას, რომ წინააღმდეგი იყო და მე უმტკიცე რომ წინააღმდეგი არ იყავი. ამიტომ მე მგონი არის სკვა. ხო. მადლობა ელენე სამინისტროისთვის. დავაგრძელოთ ჩვენი შეხვედრა. შემდგომი პრეზენტაცია, როგორც აღნიშნეთ, იქნება წარმოდგენილი თავისუფალ უნივერსიტეტის სტუდენტის აზა ზანგურაშვილის მიერ, ხოლო თავად საკანონმდებლო წინადადების ავტორი გახლავთ ნინო მაჭარაშვილი, რომელიც აქვეა. მოგესალმებით ნინო. ზაზა, ვიცი რომ საკმაოდ მოცულობითია თქვენი მომზადებული დოკუმენტი, თუმცა როგორც ვთები, რაც მანამდე მომეცა საშუალება თვალი გადამევლო მომზადებული დოკუმენტისთვის,
პრინციპი არის ერთი და იგივე ცვლილებებიც წარმოადგენილი, ამიტომ არ გთხოვთ ჩვენ რომ ყველა მუხთან მიმართებაში სათითაოდ მოგვცეთ ინფორმაცია, არამედ პრინციპი რო აგვიხსნათ, რას შეცვლას ითხოვთ, რატომ ითხოვთ და რა არის ამის მიზეზი. ბატონო, მოგესალმებით, მადლობა იმ შესაძლებლობებისთვის, რაც ეხლა მაქვს თქვენ წინაშე წარდგომის სახით. როგორც ვიცით, ჩვენი სამოქალაქო კოდექსი, რაც მიიღეს 1997 წელს რეცეფცირებული სახით გადმოვიდეთ გერმანული კოდექსისგან და თარგმნის დროს არის გაპარული რამდენიმე მნიშვნელოვანი შეცდომა, რომელიც შეეხება, რომელიც არ გამოხატული ტერმინოლოგიის აღრევით ხელშეკრულების გასვლასა და მოშლას შორის, ანუ ეს ტერმინები არის ერთმანეთში არეული. სანამ გადავუშავთ კონკრეტულ მუხლებზე, რომ უშუალოდ პრინციპები მომიხილო, ვიტყვი რა განსხვავება არის ხელშეკრულების გასვლასა და მოშლას შორის, იმიტომ რომ თუ არა იურისტი ეხება ამ საკითხს, შეიძლება გარკვეულწილად ერთნაირი ახმა კონდეს, არა და ასე არ არის რეალურად. ხელშეკრულებიდან გასვლის შემთხვევაში, როდესაც ხარები გადიან ხელშეკრულებიდან, ხელშეკრულების პერიოდში შესრულებული საქმიანობა ერთმანეთისად მისკნა მატერიალური სახით თუ არამატერიალური სახით უბრუნდება უკან ნატურით. მაგალითად, როდესაც მე კონკრეტულ პირს გადავცემ ნაკლიან ნივთს ამ შემთხვევაში და ის გადმოცემ საფასურს, ხელშეკრულებიდან გასვლის შემთხვევაში მე უბრუნებ მას საფასურს და ის მიბრუნებს ჩემ ნაკლიან ნივთს. ამ შემთხვევაში სამოქალაქო კოდექსში ეს ტერმინი არის მოშლის სახით გაწერილი. იდეაში მოშლა თავისთავში გულისხმობს სახელშეკრულებო ურთიერთობების შეწყვეტის პროცესში იმ მდგომარეობაში დარჩენას, რა მდგომარეობაშიც ეს არის. Ну, რამდენიმე მუხც მე მოვიხილავ, რომ უშუალოდ პრინციპი გავიგოთ. პირველი ხარვეზე ეს არის 64 მუხცი, რომელიც გვეუბნება აწესებს პირის უფლებას უარი უთხრას არასრულ წყვანს ხელშეკრულების დადებაზე. ეს გრამატიკულადაც არასწორი ჩანაწერია, იქთან გავამდნარ, რომ უარი არასრულ წყვანს უარის პირის უფლება არასრულ წყვანს დაუდო ხელს არასრულ წყვანთან დაუდო ხელშეკრულება, თავისთავში თუ სიტყვას თქვით განმარტავთ, ნიშნავს, რომ ხელშეკრულების დადების პროცესში მას უთხრა არასრულ წყვანობის გამო უარი. იდეაში ნორმა თავისთავში გულისხმობს, რომ არასრულ წყვანთან ხელშეკრულების დადების შემდეგ გაქვს უფლება მასთან მისგან გახვიდე ხელშეკრულებიდან, იმიტომ რომ ნორმა თავად სასახად ამბობს, რომ არასრულ წყვანთან დადებული ხელშეკრულების შემდეგ თუ ხარე მოითხოვს მის მოშლას, მოშლა ამ შემთხვევაში ხარვეზიანი ჩანაწერია, ხარეებს ერთმანეთისადმი შესრულება უბრუნდებათ ნატურით. აქედან გამომდინარე ცალსახაა, რომ აქ არა მოშლასთან, არამედ გასვლასთან გვაქვს საქმე. ახლა რომ ვთქვათ პირიქით მაგალითი, საქმე გვაქვს სამის დღეშიო ჩენის ხელშეკრულებასთან, თუ განვიხილავთ, სამის დღეშიო ჩენის ხელშეკრულებაში წერია ხელშეკრულების შეწყვეტა, რაც ცალსახად არასამართლებრივი ტერმინია. სამის დღეშიო ხელშეკრულების დროს ხდება ხელშეკრულების მოშლა და არა ხელშეკრულებიდან გასვლა, იმიტომ რომ სახელშეკრულებო ურთიერთობა წყდება და რჩება იმ არსებით მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში მხარეები ხელშეკრულების პროცესში იყვნენ, რადგან როგორც ვიცით, სამის დღეშიო რჩენის ხელშეკრულების დროს მხარეები ამ შემთხვევაში არ გადადის საკუთრების უფლება მეორე, საკუთრების უფლება გადადის ერთი პირის გარდაცვალების შემდეგ მეორე პირზე. ქირავნობის ხელშეკრულება გვაქვს. აი მოგაცავთ, ზიანის სანაცვლებაზე როგორ იქნება, მან მე არა ვარ ცივილისტი და მან ინტერესებს, თუ კი მე მქონდა გაფორმებული ხელშეკრულება სამის დღეში ორჩენაზე ვთქვათ დავითთან პირობითად და დავითთან 5 წლის თავზე რაც მასში მასზე გარკვეული სახსები დავხარჯე მის მოპატრონობაზე, მითხრა ვარი, აღარ უნდა ხელშეკრულებას წვეც. როგორც ტერმინს იყენებს კოდექსი, მე ბუნებრივია ნივთი ჩემზე ვერ გადმოვა, არც გადმოცულა თავიდანვე, მაგრამ მაქვს რა უფლება მოითხოვ დავიწყო ზიანის სანაცხაურება. ანუ იმ ხარჯის სანაცხაურება, დანახარჯის სანაცხაურება, რომელიც მანამდე გავწია. კი, ახლა ამ შემთხვევაში სამოქალაქო კოდექსი ეს იქნება თუ არა ნატურით აბრუნება? არა, ცალსახად არა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სამოქალაქო კოდექსი და სასამართლო პრაქტიკა სამის დღეში შეურჩენასთან დაკავშირებით მიმმულია ესე, რომ ხელშეკრულების მოშლის შემდეგ, ხელშეკრულების ამ შემთხვევაში შეწყვეტის შემდეგ, რაც არის იდეაში მოშლა უნდა იწეროს, ხელშეკრულების შეწყვეტის შემდეგ სასამართლო პრაქტიკა განვითარებული იყო, რომ უზენაესი სასამართლოს რამდენიმე გადაწყვეტილების მიხედვით არ ბრუნდება, ანუ ის პირი, რომელიც იღებდა სარგებელს პირისგან, არ უბრუნებს მასზე განხორციელებულ შესრულებას იმ პირს, რომელიც გარკვეულ თანხას ან ზრუნველობას იჩენდა მის მიმართ. იქიდან გამომდინარე, რომ ეს იყო მომსახურება და სწორედ იმ პირის ბრალეული, ან ძირითად შემთხვევაში სასამართლო მიიჩნია, რომ იმ პირის ბრალეული ქმედების გამო ხდება ხელშეკრულების შეწყვეტა, რომელიც პირიც უშუალოდ ახორციელებდა მზრუნველობას იმ პირზე, რომლისგანაც უნდა მიიღოს საკუთრება. შემთხვევა გასაგებია. მეორე შემთხვევაშიც, ანუ სასამართლოს აქ დადგენილი სტანდარტი, რომ ამ შემთხვევაში არ ხდება ნატურით დაბრუნება, ანუ აქ საკანონმდებლო ხარვეზე არ გვაქვს, რადგან სამოქალაქო კოდექსში არის შემ
შემთხვევები გაწერილი, უბრალოდ სასამართლო მიდგომასთან გვაქვს აქ შეიძლება პოტენციური ხარვეზი გამოკვეთილი, იმიტომ რომ მე რა გადაწყვეტილებასაც გავიჩანე სამინისტროში. ეს რა მე გვაინტერესებს, ნახე ზაზა ეს რომ დავა ეს იგი. პირველი რასაც ვამბობთ ამ საკითხში რაც ეგო წავნე ეს მოშლა და გასვლა ხელშეკრულებიდან ეს ორი ტერმინი არება, ხო? ანუ ხელშეკრულების მოშლა არის არასწორი ტერმინი და უნდა ეწეროს ხელშეკრულებიდან გასვლა. არა, ანუ ზოგ შემთხვევაში ხელშეკრულებიდან გასვლა წერია და უნდა ეწეროს ხელშეკრულების მოშლა. ანუ ხელშეკრულებიდან გასვლა ნიშნავს რესტიტუციას, ანუ მხარეები უბრუნებენ ერთმანეთს შესრულებას. კი, აი მაგალითად ქირავნობის ხელშეკრულების დროს, ქირავნობის ხელშეკრულების დროს წერია მოშლა. ქირავნობის ხელშეკრულების დროს მოშლა ვერ გვექნება ვერანაირ შემთხვევაში, იმიტომ რომ მხარე უბრუნებს სახლს, ან როცა ფლობდა ისას, მხარე გადასცემს მესაკუთრეს მფლობელობაში სახლს ქირავნობის ხელშეკრულების დასრულების შემდეგ, ან მისი შეწყვეტის შემდეგ, ხო? ანუ ამ შემთხვევაში თუ ჩვენ ის ფულს არ უბრუნებს. ის ფულს არ უბრუნებს, იმიტომ რომ ეს მომსახურების გადასახადი ერთმანეთს არ უბრუნდება, ხო? ხო, მაგრამ ანუ ამ შემთხვევაში გასვლა თავისთავში არ მოითხოვს ორმხრივი რესტიტუციას, გასვლა მოითხოვს შესრულების დაბრუნებას და შესრულება ამ შემთხვევაში ქირის გადასახადად ვერ ჩაითვლება ვერანაირად, იქიდან გამომდინარე რომ ეს არის მომსახურების გადასახადი. ერთ წამს უკაცრავად. მე იჯარის და ქირავნობის ხელშეკრულება, ნუ ერთი დაიგვენდობები გამოიყენება ძირითად ნაწილში არის განსხვავებები, ნიშნავს რომ მე რომ შენ ჩემს უძრავნიჭი გაცხოვრე, თვითონ ამაში ვიქნებ მომსახურებას. ანუ მე რომ შენ სახს უკან გიბრუნებ, ეს ხელშეკრულებით გათვალისწინებული ხელშეკრულებაზე ვარის თქმის შედეგი კი არ არის, არამედ წყდება რა ხელშეკრულება, იმას ისიცა ჩვენ სარგებელ სიგრძე პერიოდულად ვიბრუნებ მე და ამიტომ აღარ მიხდი არც ერთ ფულს, ამაში ფულს აღარ მიხდი. ამიტომ სიამბლში უკან დაბრუნება არაფერს ერთმანეთს არ ხდება შეწყვეტის შემთხვევაში. დიახ, მაგრამ იძლევა თუ ჩვენ გერმანულ ანუ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ გერმანულიდან მოყვანმოღებული, ანუ მხარეები სამართლებრივ ანუ სამართლებრივ ხელშეკრულებიდან მიღებულ სამართლებრივ სიკეთეს უბრუნებენ ერთმანეთს. იქიდან გამომდინარე რომ პირი სარგებელს იღებს, ანუ პირი სარგებელს იღებს. ვერ დავიწყეთ ახლა რა, იმიტომ ცოტა რთული გასაგებია, თუმცა რა ცივილისტები ვართ აქ. ეგეთი ტერმინები დავაზუსტოთ კიდევ ერთხელ. ხელშეკრულების შეწყვეტა არის თუ არა სწორი ტერმინი? ხელშეკრულების შეწყვეტა არ არის სწორი ტერმინი. სწორი ტერმინი ამ შემთხვევაში ხელშეკრულებთან მიმართებით არის მხოლოდ ორი: ხელშეკრულების მოშლა და ხელშეკრულებიდან გასვლა. ხელშეკრულების შეწყვეტა, როცა ხელშეკრულება წყდება, ეს თავისთავში შეიძლება მოიაზრებდეს გასვლასაც და მოშლასაც, იმიტომ რომ შეიძლება გარკვეული ხელშეკრულება ვიდება გარკვეული დროის განმავლობაში, შეიძლება ორი წლის შემდეგ ხელშეკრულება მოიშალოს და დარჩეს იმ მდგომარეობაში, ამ მდგომარეობაში არიან მხარეები. ეხლა მაინტერესებს მოშლასთან დაკავშირებით ხელშეკრულების მოშლა ხდება შემთხვევაში, როცა ერთი მხარე საკუთარ ვალდებულებას არ ასრულებს, სწორად გესმის? ან სხვა შემთხვევებში შეიძლება მოიშალოს ხელშეკრულება, შეიძლება დიახ, ანუ არ ასრულებს, არა, უბრალოდ რაღაც მიზეზის გამო ვერ ასრულებს, მაგალითად მატერიალური მდგომარეობის გამო, რომ ქირას ვეღარ იღებს, ანუ ვალდებულებას არ არღვევს უბრალოდ. გასვლა არის, როდესაც ვალდებულებას არღვევს. შეიძლება მაგიტო გავიდეს, უბრალოდ იმიტომ გავიდეს, რომ ვალდებულება დაარღვია და მოშლის დროს უბრალოდ ვერ ასრულებს რაღაც მიზეზის გამო, ანუ და კანონმდებლობის საშუალებას აძლევს, რომ მოშალოს ხელშეკრულება ვადაზე ადრე. მაგალითად მატერიალური მდგომარეობის გამო აღარ შეუძლია ქირის გადახდა იმ და ან გავიდეს, ან მოშალოს. მაგ დროს მოშალოს და თუ ვალდებულებას არღვევს, მაშინ გავიდეს ხელშეკრულება. ანუ კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, გასვლა. ეს ხო ეს არის კაცო, 400 მეოხუთე მუხლი თუ არ ხდები და 352. არ დავწერე დავაზუსტო არა, ხო ეს ორი მუხლი ეხება ამ საკითხს. თუ კი ერთი მხარე არასრულებს საკუთარ ვალდებულებას, მეორე მხარეს აქვს ორიდან ერთ-ერთის უფლება. პირველი, მოითხოვს ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულების შესრულება, ანუ არი თქვას ხელშეკრულებაზე, ვარის თქვას ამბობს როგორც მახსოვს ეს მოხდა და გავიდეს ხელშეკრულება. ხო, ანუ როცა გასვლა ხდება ხელშეკრულებიდან 405 მუხლის თანახმად, მხარეებს უბრუნდებათ ის, რაც ხელშეკრულებით ერთმანეთს გადაცეს და თუ კი შეუძლებელიაო ასე მოხდათქმას უკეთებს როგორც მახსოვს, ხო, ნატურით აღასრულდება. ეს არის გასვლა. ეს არის გასვლა ცალსახად, იმიტომ რომ 352 მუხლი ამ შემთხვევაში ხელშეკრულებაზე უარის თქმის შედეგებს სულ აწესრიგებს. ეს იდეაში არის ხელშეკრულებიდან გასვლის შედეგები, იმიტომ რომ ცალსახად ეს რომ მეორე მხარე არ შეცვლა საკუთარ ვალდებულებას. დიახ, არა მარტო, ანუ შეიძლება ახალი გარემოებებიდან გამომდინარეც, ან სხვა პირობებიდან გამომდინარეც მხარეს გაუჩნდეს უფლებამოსილება გავიდეს ხელშეკრულებიდან. შეიძლება ეს ცალსახად არის კითხება ნორმებში, მაგრამ ხო არ არის, ანუ დამასრულებელი ხელშეკრულების მოშლაში ხო არ გულისხმობ, როდესაც ქირავნობის ხელშეკრულება შევწყვეტ ვადამდე მაგალითად. ეს არის ხელშეკრულების მოსვლა და როცა ვალდებულებას არასრულებ და გავდივარ, ეს არის ხელშეკრულებიდან გასვლა. სწორად მისმის ეს ორი მაგალითი. ხო, შემიძლია სამით დაჟე გატყობინოთ იჯარის შემთხვევაში, რომ მინდა ხელშეკრულების შეწყვეტა,
და შევწვიდო ხელშეკრულება, ანუ მას ვქვია თქვენ სენაზე, ანუ ამ ენაზე, რომელსაც თავს მუშლა ხელშეკრულების, ხოლო გასვლა ქვია, როცა შენ მეორე მხარეს საკუთარ ვალდებულებას არ ასრულებ. სწორად გავიგე? გასვლა საკუთარ ვალდებულებას არ ასრულებ და მუშლა რაღაც მიზეზის გამო ვერ ასრულებ. საპატიო მიზეზის გამო, მაგალითად შენი მდგომარეობა გაუარესდა და ვერ ხდი რა, გადასახადს. ანუ ხო ვალდებულებს არ შესრულება გამოდის. ხო, რა ვიცი, თქვენ მდგომარეობის გაუარესება საპატიო დამდენად არის, ხო არ ვიცი. შეიძლება იყოს საპატიო, რომ მე გაცნობო წინასწარო ხელშეკრულებას წვეთ ვადამდე. და შეიძლება იყოს არა, იმიტომ რომ თქვენ არ ასრულებთ თქვენს ვალდებულებას, მაგრამ მე აღარ მინდა ხელშეკრულების უთანხმოებაში ყოფნა. ეგ შეიძლება იყოს. მე რომ ხო ეკონომიკური მდგომარეობა გამივარეს და ხარ ბანკშიო სასახლე ვიყიდე, სესხით და ბანკში ხო ვარ ვიხთი, ბანკმა სანქციები აღარ დამაკისოს, თუ კი ხელშეკრულებას მოუშლი, რა თქმა უნდა დამაკისებს სანქციებს. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ თუ ჩავხედავთ 352 მუხლის მეორე ნაწილის აი გქვე პუნქტში შეიძლება მიღებული საგანი შეიძლება გაფუჭდეს ან დაიღუპოს. ანუ ვალდებულება შეიძლება არ დაირღოს, ანუ როგორც წინა ფორმულირებით აღვნიშნეთ, ვალდებულება შეიძლება არ დაირღოს, მაგრამ მხარეს გაუჩნდეს ხელშეკრულებიდან გასვლის კი შეძლოს ხელშეკრულებიდან გავიდეს, ანუ სხვა სამართლებრივი საფუძვლიდან გასვლასა და მოსვლას შორის არ მინდა და დავინახოთ ის სხვაობა, რომ ერთი დამოკიდებულია ანუ ვალდებულების დარღვევაზე და მეორე არა. ანუ გასვლა ხდება იმ შემთხვევაში, როცა სახელშეკრულებო ურთიერთობების დასრულება ან შეწყვეტა იწვევს მხარის უჩენს მხარეს ვალდებულებას დააბრუნოს სამართლებრივი სიკეთე, რაც მიიღო ხელშეკრულებით. და მოშლის დროს ის სამართლებრივი სიკეთეები, როდესაც რჩებათ მხარეს მფლობელობაში ან საკუთრებაში, ითვალისწინებს ხელშეკრულების ქვია ხელშეკრულების მოშლა. მინდა რომ ასე გავიგოთ, მინდა რომ გერმანულ სამოქალაქო კოდექსში, რომლიდანაც გვაქვს ჩვენ იდეაში გადმოღებული, არის მსგავსი აღქმა, ქირავნობის ხელშეკრულება არის ამ შემთხვევაში ცოტა სადავო, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ქირავნობის ხელშეკრულების დროს ეს იქნება გასვლა, რადგან თუ ქირავნობის ხელშეკრულების დროს მხარეების პროცესში გაუჩნდება დავა, ქირავნობით მიღებული საგანი სასამართლო პროცესზე განხილული იქნება როგორც სამართლებრივი სიკეთე. იქიდან გამომდინარე, რომ მხარეებს აქვთ ხელშეკრულებიდან გასვლის შემდეგ დაუბრუნონ ერთმანეთს მიღებული სამართლებრივი სიკეთეები, აქედან გამომდინარე, სამართლებრივ სიკეთეს თუ წარმოადგენს ქირავნობის საგანი და არის ვალდებული დაუბრუნოს რეალურ მესაკუთრეს, ამ შემთხვევაში სახეზე გვაქვს ხელშეკრულებიდან გასვლა. რა პრობლემა იქნება საბოლოო ჯამში? აი უარის თქვა ხელშეკრულებაზე. გასვლა ეწერება თუ არა? დაზუსტდეს თქვა მოშლითან გასვლა. რა შეცვლის ეს დაზუსტება? ანუ ამ შემთხვევაში უარი ტერმინი შეიძლება განმარტებული იქნას როგორც ხელშეკრულების მოშლის ან ხელშეკრულებიდან გასვლის, იმიტომ რომ ან ორივე ერთად, ანუ თუ ჩვენ ჩავხედავთ, ანუ რამდენიმე მუხლი არის აქ, სადაც უარი 491 გაქვს მაგალითად. პირველ შეუძლია ნიფის ნაკლის გამო მოითხოვოს ხელშეკრულების მოშლა 351 მუხლის. დიახ, ეს არის ცალსახად ხელშეკრულებიდან გასვლა და კითხოს ამ ესე იგი ეს იყო საგანი, ხო? უფლებრივად და ნიფთობრივად, უნაკლო საგნობრივად როგორ არის, უნაკლო. ანუ უფლებრივად და საგნობრივად, უნაკლო ნიფთობრივად. ნიფთობრივად. ხო, უნაკლო ნიფი უნდა იყოს, ხო, რასაც ყიდულობ საგანს. და აღმოჩნდა, რომ ეს ნიფი არის ნაკლის მქონე. მე ხელშეკრულებასთან გავდივარ, თუ ხელშეკრულება მშლი? გავდივარ ცალსახად. ბატონო, ხელშეკრულების სხვა შედეგები რაც არის, უნდა დამრჩეს? ბატონო, ამ ხელშეკრულებაში ხელშეკრულება სხვა ძირითადი არსებითი პირობები და დამატებითი პირობები. ხელშეკრულების არსებითი პირობება ხელშეკრულებაში მაგ რამოდენიმე პირობა მოცემული, ხელშეკრულებიდან გასვლასა და ანუ ამან რაც შედეგები წარმოშვა ამ ხელშეკრულებამ სანამ იმუშავა 3-4 თვის განმავლობაში. ის 3-4 თვის შედეგები რჩება და რო გავდივარ, მომეტიდან წლება ჩემი ურთიერთობა თუ თავიდანვე ეს ურთიერთობა უნდა შეწყდეს. ეს არ მნიშვნელოვანია. ეს ანუ ნასყიდობის ხელშეკრულებასთან თუ გვაქვს საქმე, ნასყიდობის ხელშეკრულებით უნდა იყოს გათვალისწინებული რამდენი ხნის განმავლობაში აქ მხარეს უფლება გავიდეს ხელშეკრულებიდან და თუ ხელშეკრულება არ მაგალითს გეტყვით, ის ბინა მქონდა ნაკლები თქვენგან, სახლი, საცხოვრებელი სახლი, რომელსაც თქვათ რომ ესე გათბობის სისტემა არის და მუშაობს. დადგა ზამთარი, ვიქირავე შემოდგომაზე, ჩავთვე გათბობის სისტემა და აღმოჩნდა რომ არ მუშაობს. მე ხელშეკრულებიდან გასვლას უფლება მაქვს და არა მოშლის. წმინდა ქართულად მე ამას უფრო მოშლას რა ვიცი. მეც ესეთ შეგვიძლია რომ ფიქრი თავში ბაზნობა. აი ქართულ ენაზე რომ აი ამ სიტუაციას დავარქვა მოშლა. მიუხედავად იმისა რომ მესმის ფენ რას თანაც აკეთებ მას, რომ ამ შემთხვევაში ერთი მხარე არის ბრალეული, იმიტომ რომ მან რა პირობაც მითხრა, ეს პირობა არ შეასრულა და აქედან გამომდინარე გამართლებული არის ჩემი უარი ხელშეკრულების გაგრძელებაზე და შესაბამისი შედეგობრივი შედეგი ამ შემთხვევაში უსაკამათო არის, რა თქმა უნდა, თანხა უკან არ მომდამდნეს, იმიტომ რომ მომსახურების გადასახადია. ხო, მივიღე ის სიკეთე. ხო, ანუ ზაფხულში შევედე ზამთარში მომავალ. ხო, და იმანაც მიიღო რაღაც
ზიანი, ნუ გასწარეალურად რაღაც, ხო? მაგრამ აი წინ და ქართულ ენაზე ნებირადად, აქ მამაკ ასეთი ამ შემთხვევაში რომელთან მოხლა ან ყურში უკეთ კი და გასვლა მომდის იმ შემთხვევაში, როდესაც ხარეები შევთანხმდით, რომ აღარა აქ აზრი ჩვენი ურთიერთობის გაგრძელებას. მოდი გავცვალოთ, უფრო ნაკამდე რაც მივიღეთ მეც და თქვენ სარგებელი, ეს დავტოვოთ ზალაში. ანუ მე მაქვს წმინდა ქართული ენის ტერმინის აღქმაზე და არა ის, რომ რა შანსამართლებრივი შედეგები უნდა მოხდეს. ანუ ტერმინის აღქმასთან დაკავშირებით, ანუ ეს ტერმინის შესვლა შეიძლება მეც მსგავსი განცდა მაქვს, მაგრამ დღეს არსებული ნორმები ამას უთავოდ. კი, მაგრამ ანუ ამის შესვლა გამოიწვევს ძალიან დიდ პრობლემას, იმიტომ რომ სამხალო კოდექსში თითქმის ყოველ მეორე მუხშიწერია ხელშეკრულებიდან მოშლა, ხელშეკრულებიდან გასვლა ან ასე შემდეგ და სასამართლო პრაქტიკებიც ასია წასული და შეიძლება ხელახალი განხილვის ან გადახედვის აგნები გახდეს ბევრი რამე, ანუ სამართლებრივ, ასე ვთქვათ, ქაოს გამოიწვევს სამოქალაქო სამართლებრივ სისტემაში, ისედაც საკმარისად არის. არა, ეს პრობლემა პრაქტიკად არ არის გადაწყვეტილი, რასაც თქვენ მიუთითებთ. კი, ამ მოგვთან დაკავშირებით, ანუ პრაქტიკაში რაიმე პრობლემა შექმნა აქ არსებულმა ამ ენობრივმა ალექსი უბრალოდ. დიახ, ამ პრაქტიკაში ანუ ჰიპოთეტურად შესაძლოა გამოიწვიოს მხარის პრობლემა, რადგან თუ მაგალითად პირი არის იურისტი, რომელიც საქართველოს საერთაშორისო ცხოვრება და არის რახდება სამოქალაქო კოდექსში და დებს ხელშეკრულებას, ამ შემთხვევაში ის არ აქვს ინფორმაცია და არ შეიძლება ფლობდეს ინფორმაციას კანონთან დაკავშირებით, იმიტომ რომ კითხულობს მოშლას და არის რეალურად გასვლა ხელშეკრულებიდან, ანუ კანონი იდეაში განჭრეტადიც არ არის. ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ საიგიქოს კაცო მარტივად ასვარგებს ხუცნებას, მუხის შინაარსაც ოკითხო. ხო, მაგრამ შეიძლება კონკრეტულ შემთხვევაში შინაარსი არ იკითხებოდეს, ან პირდაპირ დადგენილია თან უკვე და თქვა არ ქმნის მაგალითად განმარტების პრობლემას არ ქმნის და მოსამართლეებს ესმით ისე როგორც ეს უნდა იყოს კონკრეტული სახელშეკრულებო ან არასახელშეკრულებო ურთიერთობის აღგუნებიდან გამომდინარე. აქ სახელშეკრულებო ურთიერთობაზე გვაქვს ხო საუბარი, სახელშეკრულებო ურთიერთობაზე. თუ ფაქტს აუბრუნდებით იმას, რომ ნორმა იძლევა არაერთგვაროვანი განმარტების შესაძლებლობას, ეს ცალსახაა, ცხადია და თან პლუს ამას საკონსტიტუციო სასამართლო ავალდებულებს სახელმწიფოს, რომ კონდეს ერთგვაროვანი განმარტება ნორმების, ანუ ეს თუ არ ვწდები ეკატერინე ლომთათიძის საქმეში თქვა საკონსტიტუციო სასამართლომ, სადაც თქვა, რომ ნორმები უნდა იყოს ერთგვაროვნად წაკითხული და უნდა იძლეოდეს, უნდა იყოს განჭრეტადი. შესაბამისად, ამ შემთხვევაში უარი ხელშეკრულებაზე როცა მიწერია ცალსახად, ამ შემთხვევაში შეიძლება პირმა ის გაიგოს როგორც გასვლა ან როგორც მოშლა, ან თუ მოშლა მიწერია ცალსახად და რეალურად გასვლა არის. რა აქ რაზე გვაქვს საუბარი? ხო, ანუ რამდენად აისახება მაგ ნორმის ტექსტში არსებული ეს ტერმინოლოგიური, თქვათ, პრობლემა სასამართლოს მხრიდან განმარტებული, იმიტომ რომ ისეც მოქალაქე კანონს კითხულობს, ხო, ანუ კითხულობს ერთიანობაში მათ შორის როგორ განმარტავენ სასამართლოები, ხო, ანუ როგორ არის ამ მხრივ სასამართლოს პრაქტიკა და იძლევა თუ არა ეს კანონი ისე წაკითხვის შესაძლებლობა, სხვა განჭრეტადობის სტანდარტი ხო ეს არის, რომ მაგალითად ადამიანის უფლება დაზიანდეს, ხო, ანუ ეს უფლების გადმოსახედიდან გვაქვს და შესაბამისად კერძო სამართლის ზოგადი ნორმების შემთხვევაში, ხო, ანუ რამდენად შეიძლება გქონდეს განჭრეტადობის ისეთივე მაღალი სტანდარტი, როგორც იყო მაგალითად მომთაბარე საქმე ახსენეთ, სადაც ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის შესახებ კანონი იყო, ხო, ანუ ეს ხა განჭრეტადობის გაცილებით მაღალი სტანდარტიდან ვიდრე ვთქვათ, ხო, ანუ აი პრაქტიკაში რამდენად ქრის პრობლემა სასამართლოს მხრიდან განმარტებაზე იქნება მნიშვნელოვანი. ანუ ამ შემთხვევაში სასამართლოები ამას განმარტავენ, ანუ ეს კონკრეტული ნამუშევარი, რაც წარმოადგენ დაფუძნებულია ძირითადად უზენაესი სასამართლოს და სააპელაციო სასამართლოს. ეს გავიგეთ. პრობლემა საჩეკხვედრია ამ საკითხთან, ანუ პრობლემა ვინეს დაუდგა ადამიანს, ვინეს უდგა ეს პრობლემა, რომ სასამართლო შეწყვეტის ნაცვლად მოშლა თქვა, მოშლის ნაცვლად ის თქვა და ამით დაზიანდა ვინმე. სასამართლოში საქალაქო სასამართლოს მოსამართლეებისგანაც პირადად ვსვენი ამ გადაწყვეტილებები. აი ეს ბევრი არ წამიკითხავს, მაგრამ გადაწყვეტილებები როცა ვნახე რამდენიმე იდეაში, პრობლემა იყო ის, რომ პირზე იგონა რომ ხელშეკრულებიდან მოშლას ითვალისწინებდა კონკრეტული ნორმა და დაობდა იმას, რომ ხელშეკრულებას უშლი, იმიტომ რომ ნორმაში პირდაპირ მიწერია ხელშეკრულებიდან მოშლა. აი მაგალითად ტელეფონების მაღაზიის, ანუ ერთ-ერთ ტელეფონების მაღაზიის შემთხვევა, ეგ საკითხი, როცა 991-მე მუხლით დაობდა პირი, ამბობდა რომ ამ მუხლის წინადადებები ერთმანეთს ეწინააღმდეგება, მუხლში ცალსახად მიწერია მოშლა და ის მეორე წინადადება არასწორია და უნდა იყოს აღქმული ისე, რომ ხელშეკრულება მოიშალოს. ანუ კი, მე ტელეფონი მე დავიტოვო, ეს ხო, კი, ამას ითხოვდა, მაგრამ ანუ
თან ცალსახაც აქ მე იმაშია რომ თუ სასამართლომდე მიდის საქმე, როდესაც პრობლემის მოგვარება შეიძლება ისე, რომ სასამართლომდე არ მივიდეს საქმე, ანუ ეფექტურად და დროში ნაკლებად ნაკლები ხარჯით მოგვარდეს პრობლემა, ამ შემთხვევაში ამ პრობლემასთან გვაქვს საქმე. ჩვენ იმ პრობლემასთან კი არ გვაქვს საქმე, რომ ჩვენი მოსამართლეები იმდენად არაკომპეტენტურები არიან, რომ ეს ნორმები ცუდად განმარტონ. არამედ იმასთან გვაქვს პრობლემა, რომ სასამართლოში მეტი დავა გვაქვს ამ საკითხებზე, იმიტომ რომ სამოქალაქო სამართალში ძალიან ბევრი დავა, დაახლოებით 50%-ამდე დავები მიდის ხელშეკრულებიდან მოშლასა და გასვლას შორის, იმიტომ რომ როდესაც დეველოპერებთან არის საკმაოდ ბევრი საქმე, როცა მხარეები ითხოვენ ხელშეკრულებიდან გასვლას, იმიტომ რომ არ ასრულებს. კი, 352 მუხლის მიხედვით დაყენებენ იმას, რომ უარი ხელშეკრულებაზე მოითხოვს ხელშეკრულების მოშლის შესაძლებლობას და არა ხელშეკრულებიდან გასვლის შესაძლებლობას და ასე შემდეგ. ამიტომ ის რო სასამართლოები განმარტავენ სწორად ცალსახაა, იმიტომ რომ სასამართლოს პრაქტიკასაც ეფუძნება ეს კონკრეტული ჩანაწერების ხარვეზები, რასაც მე ვფიქრობ. ტერმინოლოგიური პრობლემებია. კი, ტერმინოლოგიური პრობლემებია, რომელსაც სასამართლოში აქვს სამართლოს. მაგ შეკითხვა, თქვენ 491-მე მუხზე გააკეთეთ, იმიტომ რომ 491-მე აკეთებს დიახ. საუბრობს მოშლის უფლებაზე და აკეთებს 352-ზე მიმართებას, ანუ ეთითებს და თქვენ ამბობთ, რომ 352 არის ცალსახად გასულა. დიახ. შემდგომ გაქვს მოყვანილი 492 მუხლი, სადაც საუბარია ისევ მოშლაზე, ხელშეკრულების. დიახ. ამ მოშლაზე, მას შეიძლება მოითხოს ფასის შემცირება და აქ უთითებთ, რომ აქ გასვლა საჭირო. და რატომ უთითებთ, რომ უნდა ეწეროს გასვლა, მაშინ როდესაც ამ მუხლის დისპოზიციიდან გამომდინარე, არსით ეს უფრო არის 405 მუხლი, ანუ სწორედ მოშლა, იმიტომ რომ აქ წერია, ანუ უყურეთ მუხლის დისპოზიციას, თუ მყიდველი არ ითხოვს ნივთის ნაკლის გამოსწორებას. ან ახეთ მის შეცვლას, გამყიდველისა სამისოდ მისცემული ვადის გასვლის შემდეგ და არც ხელშეკრულების მოშლას, მას შეუძლია ფასის შემცირება მოითხოვოს, ანუ რაღაც პირობებს ისევ აყენებს, რასაც ჩვენ გვაძლევს უკვე 405 მუხლი. მაშინ რატო თვით რო აქ ცალსახად გასვლა ეწერა? დიახ, დიახ, გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე. ამ შემთხვევაში წერია ხელშეკრულების მოშლა, ხელშეკრულების მოშლას მხარის ინტერესს თუ დაუკვირდებით, მხარე ვერანაირად ვერ მოითხოვს ხელშეკრულების მოშლას. თუ მე ეს ტელეფონი ვიყიდე და აღმოჩნდა ნაკლიანი, მყიდველი არ ვითხოვ ნაკლის გამოსწორებას, არ ვითხოვ ამ ტელეფონის ახლის შეცვლას, არ ვითხოვ სამისოდ ან და მივეცი სამისოდ ვადა რომ გამოსწოროს ნაკლი, არ მისწორებს ვადას, არ მისწორებს ხარვეს. ამ შემთხვევაში მე რა უნდა მოვითხოვო? მრჩება ორი მოთხოვნა, ხო, ერთი ფასი შემომცირო, მეორე მივიღო ჩემი ფული უკან და დააბრუნო ეს ტელეფონი უკან. ხელშეკრულების მოშლის ინტერესი ამ მუხლიდან გამომდინარე ვერანაირად ვერ მექნება, იმიტომ რომ ხელშეკრულების მოშლის შემთხვევაში მას რჩება ფული უკან და მე მრჩება ნაკლიანი ტელეფონი. ხელშეკრულებიდან მოშლის ინტერესი ვერ მექნება. თუ მხარე თუ კი მაღაზია არ დამიკმაყოფილებს ხელშეკრულებიდან გასვლის მოთხოვნას ამ წინაპირობების შემთხვევაში, მაშინ მაქ მე უფლება მოვითხოვო ფასის შემცირება. მე ესეთ ას გამოხატავდი და თქვა რამე. არა, მე უბრალოდ ერთი რამე და თქვა რომ ძალიან კარგი არის, რომ ამ თემაზე გაამახვილეთ ყურადღება, ჩემთვის ეს არის აი სრულიად ახალი თემა. იმიტომ რომ მე თვითონაც არა ვარ სამოქალაქო სამართლის სპეციალისტი და არც ასე დაწვრილებით ვიცოდი ამ ტერმინოლოგიური პრობლემის არსებობა. კარგი არის ის, რომ სასამართლოს რაღაც ადეკვატური მიდგომა აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით, ეს ძალიან კარგი არის, უბრალოდ მე პირადად გამიჭირდება შევაფასო თვითონის თეორიული ცოდნა, თეორიული დასაბუთება კიდევა კარგი, სამეცნიერო თეორიული დასაბუთება რომ გავიგოთ, კარგი. ჩვენს გარდა თუ არის შესაძლებელი კიდევ კონსულტაციის თხოვნა თან გერმანული სამართლის და თან ქართული სამოქალაქო კოდექსის ცოდნე ექსპერტთან, გინ მოსამართლე იყოს, გინ ადვოკატი იყოს, გინ ლექტორი იყოს, ეს რა ვიცი, ჩემი აზრით მე თვითონაც გამეხმარებოდა აზრის ჩამოყალიბებაში, იმიტომ რომ მე შინია აი ამდენ დეტალებში რაღაც ისეთი არ გაგვიპაროს, რომელიც შეიძლება დაგვაზარალოს საბოლოო ჯამში. თუ ასეთი დასტური იქნება შესაბამისი სპეციალისტის მხრიდან, იმიტომ მე არა ვარ ამ სპეციალისტი, რა ვიცი, მე მგონია რომ ძალიან კარგი შემოთავაზება არის და მიყვირს რომ ამდენი ხანი არ მოხდა აი ამ ძალიან ერთის მხრივ მარტივად გადასაჭრელი პრობლემის აღმოჩენა. მე პირადად იმას გირჩევდით, რომ ერთი კარგი ნაშრომი, თეორიული ნაშრომი რო გააკეთოთ წინ წელს, პრობლემა დაანახოთ საზოგადოებას, ეს არ არის მარტო კონკრეტული ერთი მოქალაქის პრობლემა, ხო, ეს არის ზოგადად სამართლებრივი სისტემას ეხება ფაქტობრივად, იმიტომ რომ გამოსწორდეს სამართლებრივი სისტემა, რომელიც აქვს კოდექს, სამოქალაქო კოდექს, არის ცოტა მცდარი, იმიტომ რომ რაღაც ტერმინთა აღრევას იყენებს და აგვენებს პრობლემა რომ აჩვენოთ, ხო, ანუ თეორიული ნაშრომი რომ მოამზადოთ და შესაძლებელია ხვალდაზე, როდესაც დადგება სამოქალაქო კოდექსის რეფორმირების საკითხი, ეს საკითხი მე მგონი დადგება ძალიან მალე, იმიტომ რომ
არის ამაზე მსჯელობა, კერძო სამართლის სფეროში მომუშავე ადამიანებს შორის ეს კოდექსი საჭიროებს უკვე განახლებას. ეგ საკითხები იქნება ალბათ გათვალისწინებული. ეხლა რომ ჩვენ ეს კონკრეტულად წარმოადგინოთ, იდეაში არ ყოფნის სათანადო ცოდნა იმისა, რომ თქვა, კი ან არა, იმიტომ რომ თეორიული კარგი დასაბუთება გვჭირდება დაწერილი სახით. ხო, იმიტომ რომ აი ხელშეკრულების მოშლა და მრჩევაში დამეჭრებელი შეიძლება ეს თუ ეს ტერმინი და ეს განმარტება აგვირის, მაგალითად ხელშეკრულების დასრულებასთან, იმიტომ რომ ასე ჩანს, ანუ ყველაფერი რჩება მხარეებს, უბრალოდ ერთი მხარე მოშლის ამ ხელშეკრულებას და არ უნდა, ამიტომ მე ფიქრობ, რომ ტერმინოლოგიად გაცილებით მეტი რამეა განსამარტი. ზუსტად ამ თვალსაზრისით. ამ სამკაულოდში მოშლასთან დიახ, მოშლასთან აკავშირებს ხელშეკრულების შესრულება უარი რა არის, შეიძლება უარი ზოგადი ტერმინი იყოს და უნდა იყოს ორი ტერმინი, მოშლა და გასვლა. შეწყვეტას მე მქონდა ორი სახეობა მოშლა და გასვლა. აი მაგალითად დროის გასვლაც არის. ან დროის გასვლა კი არის ხელშეკრულებიდან დასვლა. ხელშეკრულების დასრულება ის ცალსახად, როცა სახელშეკრულებო ურთიერთობები სრულდება ვადით, ამ შემთხვევაში ხელშეკრულება სრულდება. ანუ ვალდებულების მოხდა შესრულებით, ანუ პირდაპირ სრულდება ეს. და მოდი ესეთ ამას გირჩევდით ჩვენ პირად. მე პირადათაც ეს პოზიცია მექნებოდა, მიხედვით ისე რომ ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრია, ეხლაც კიდე ბოლომდე ვერ ვახერხებ კარგად ჩავწერე. ამიტომ ალბათ ჯობია რომ იყოს რაღაც სამეცნიერო ნაშრომი გაკეთებული, რომელზეც წავიკითხავ სამართლო პრაქტიკის ნაწილში და პრობლემა რამდენად არსებობს, პრობლემა თავადან ჩანაწერების ამ ფორმით არსებობა იმ გათვალისწინებით, თუ ეს სასამართლო პრაქტიკაში პრობლემას არ ქმნის, ან დეტალური დასაბუთება როდესაც იქნება, თუ როგორ კითხულობს სასამართლო პრაქტიკა თითოეული ამ ნორმის შემთხვევაში, შემდგომში იყოს წინადადება, რომ მოდი ჰარმონიზებული იყოს, ასე ვთქვათ, სასამართლო პრაქტიკა და ნორმის ტექსტი, ანუ კანონმდებლობის ტექსტი, ხო? ანუ ასეთი ინიციატივა შეიძლება იყოს უკვე აი ამ კვლევის საფუძველზე, რომელიც შეიძლება იყოს მათ შორის სტატიის ფორმით, ან სტატიების სერიის ფორმით. თან დიდი მასალა გაქვთ სამშობლო ძალიან ტრეი. მოცულობითიან ამბობთ. ეს დიდი მადლობა. შეიძლება რა თუ შეიძლება შეიძლება პრაქტიკაში პრობლემა იმიტომ არ არის, რომ ბევრ მუხში სადაც წერი ან გასვლა ან მოსვლა ან მოშლა, იქვე არის შედეგზე საუბარი. დიახ. ხო, ანუ თქვენ ამბობთ, რომ ანუ ტერმინი გასვლა კი არა მოსვლა უნდა ეწეროს, მაგრამ პროტესტი არ არის და სასამართლოსთვისაც ცხადი არის, რომ გადამწყვეტი ძალა აქ არა იმას, რა ტერმინი ქვია გასვლა თუ მოსვლა, არამედ იმ სამართლებრივ შედეგს, რომელიც უკვე მდებარე წინადადებაში არის, მეორე წინადადებაში მოცემული. ანუ ალბათ ეს არის მიზეზი იმისი, რომ სასამართლოც სწორად განმარტავს ყოველთვის. ანუ ამ შემთხვევაში სასამართლოს განმარტების დროს ძირითადად მოშველიებული არის სწორედ მსგავსი ტერმინი, მაგრამ როდესაც აი მაგალითად ორი წინადადება ეწინააღმდეგება ერთმანეთს, ხო შეიძლება მე მეწეროს ხელშეკრულების ან მოშლა, მაგრამ მქონდეს ხელშეკრულებიდან გასვლის სამართლებრივი შედეგი, მაგრამ ამ დროს ხარვეზიანი იყოს არა მოშლა, არა ტერმინი მოშლა, არამედ თვითონ ქვემდება, ანუ თვითონ შედეგი შეიძლება იყოს ხარვეზიანი, გვაქვს მსგავსი შემთხვევები აქაც, გეთახმებით იმაში ჭირდება მართლა ფართო უფრო დეტალური დასაბუთება, ანუ იმას ვიგებთ, რომ გავლილი არის რამდენიმე სპეციალისტთან, სააპელაციო სამართლოს მოსამართლესთანაც არის გავლილი, მსგავსი და ანუ ხარვეს თვითონ ეს არ შეიცავს. არის კიდევ რამდენიმე ხარვეზიანი მუხლი სამოქალაქო კოდექსში, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემი აქცენტი იყო ამაზე გაკეთებული, რომ ერთ საკითხზე რომ ხელშეკრულების გასვლის და უარის უარშორის აღრევა ყოფილიყო გამოსწორებული. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ზასა მოგეთ შეფერხებით და მასა გიცხადოთ ველოდეთ. მომზადებულ აღშრომ შეიძლება დაწყებულ იმით მოიგებს მშრომ ეს. ანა ჯიქურიძე წარმოგვიდგენს რუსან ჩაჩავას მიერ გამოგზავნილ საკანონმდებლო წინადადებასთან დაკავშირებით მოსაზრებებს. საკითხი ცოტა არც თუ ისე ახალი არის და უცხო არის ჩვენი პოლიტიკური სივრცისთვის. დაკავშირებულია სასწავლო ასაკის მინიმალური ზღვარის დაწესებაზე, სასკოლო ასაკზეა საუბარი. ანა გთხოვთ, რომ წარმოგვიდგინოთ თქვენი პრეზენტაცია. პირველ რიგში მოგესალმებით. ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონის მე-6 მუხლის მე-6 პუნქტში პირდაპირ არის ჩაწერილი, რომ ზოგადი განათლების დაწყებით საფეხურზე სწავლის დაწყების ასაკი არის 6 წელი. თვითონ განათლების სამინისტრო, როდესაც იღებდა ამ კანონს, ჩაატარა ორი კვლევა, ამ ორივე კვლევას გავეცანი. ერთი კვლევა ის იყო სასკოლო მზაობის შეფასება და მეორე კვლევა იყო 5 წელს ასაკის მოსწავლეების სწავლების პრობლემების შესახებ.
და თვითონ ამ კანონის მიღების მიზანს წარმოადგენდა ბავშვებისთვის ხელსაყრელი სასწავლო გარემოს შექმნა. მაგრამ თვითონ რომ მიუყვეთ ამ კვლევებს, ჩატარებულ კვლევებს, ამ კვლევებში მუდმივად ფიგურირებდა მხოლოდ 5 წლის ბავშვები. ანუ ეს კვლევები ჩატარდა 5 წლის ბავშვებზე. და არ მოხდა დიფერენციაცია, მაგალითად 5 წლის და 10 თვის ბავშვების, რომლებიც 6 წელთან უფრო მიახლოებული ასაკია, და 5 წლის და 10 თვის ბავშვი 5 წლის კი არ არის, არამედ უფრო თქვათ გააჩნია ის უნარჩვევები და ის ფსიქოლოგიური ფაქტორები, რაც არის საჭირო სასწავლო გარემო სასწავლო პროცესის ასათვისებლად. ეს თქვენი აზრია თუ სადმე წერია? არა, ეს არსადარ წერია, უბრალოდ კვლევას. ხო, მოლოდინ, უბრალოდ არის ბლანკეტური მიდგომა, როდესაც საუბრობენ 5 წლის ასაკის ბავშვებზე. ხო, განურჩევლად. 6 წლის ასაკის ბავშვებში ჩატარდა ისინი თუ არიან მზად მსგავსი კვლევა, ხო? აი, 6 წლის ბავშვებში 6 წელს არ არის მზად. ხო, ეს ამაზეც მინდოდა მესაუბრა ახლა. ანუ ეს კანონი გვეუბნება, რომ 6 წლის ბავშვი აპრიორი ფლობს იმ უნარჩვებს, რაც არის საჭირო სასწავლო პროცესის ასათვისებლად. და ასევე ეს კანონი იმას ნიშნავს, რომ თუ თქვათ სკოლა იწყება 15 სექტემბერს, 16 სექტემბერსთან მომდენო დღეებში დაბადებული ადამიანები, ბავშვები ვერ შეძლებენ სწავლის დაწყებას მხოლოდ რამდენიმე დღის გამო. და ამიტომ ეს კანონი ცდება მიზანს, რაც აქვთ. და ანუ შეგვიძლია ვფიქრო პირადად, ანუ ერთი არის ინიციატივა, რომელიც პრეზენტაციასაც აკეთებს, იმიტომ თქვენ პირადად არ გეკითხვით, ხო? ხო, არა. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი თქვენი პირადი მოსაზრება როგორია? უნდა იყოს რაიმე დათქმა, იმიტომ თქვა 18 სექტემბერს დაიბადა და მივცეთ თქვა 1 ოქტომბრამდე დაბადებულებს ყველას. და 2 ოქტომბერს დაბადებულებმა რა დააშავა ერთი დღეა სხვაობა. ეს შეგვიძლია ჩვენ უსასრულო წრეზები ვარო 365 დღეა. კი, ამრამდე გაქვს მერე და მაგაკეთე. ხო, ამ თავაზებულ არიან. ჩვენ მაგის რაციონალობა რა არის? ხო, ეს ანუ ამის ახსნა შეიძლება იყოს ის, რომ მაქსიმალურად გონივრული ზღვარი აგვეღო, რომელიც შეესაბამებოდა რომელიც უფრო მეტად იქნებოდა მიახლოებული 6 წლამდე. მაგალითად 5 წლის და 10 თვის ბავშვებისთვისაც მიგვეცა უფლება რომ დაეწყო სწავლა 5 თვის და 11 თვისაც და 5 თვის და 11 თვის და რამდენიმე დღის. ან რამე კვლევა არის თქვა საერთაშორისო რომელიც გვეუბნება რომ თქვა 5 თვის და 4 5 წლის და 4 თვის ბავშვისთვის ეს უკვე მიახლოებულია უფრო 6 წელთან, ანუ ეს საფუძველზე არის სტანდარტი. ეს სტანდარტი პირდაპირ ვიტყვი, არაფრის საფუძველზე არ არის, ისევე როგორც არაფრის საფუძველზე არ არის შექმნილი დაწესებული 6 წელი. და რეგულირების გარეთ ხდება იმ ბავშვების მოქცევა, რომლებიც ამ 15 სექტემბრის, ანუ სასწავლო წლის დაწყების თარიღის შემდეგ შემდგომ არიან დაბადებული. მაგას ამტკიცებს, რომ თქვათ თუ არის რამდენადაც განსხვავდება თქვა სასწავლო წელი კალენდარული წლისგან, ეს განსხვავება რა უსახოთ ამაზე და რახან არის 6 წლის ასაკი მოცემული, შესაბამისად ავიღოთ ის დაბადების წელი და იმ დაბადების წელს პირველიდან პირველიანი და 31 დეკემბრის განმავლობაში ნებისმიერ დროს დაბადებული ბავშვს მიცეთ შესაძლებლობა რომ ჩაუთვალოთ რომ ის 6 წლისაა და მიცეთ შესაძლებლობა რომ წავიდეს სკოლაში და თქვენ 31 დეკემბერს იქი თუ მომდევნო წლის 1 იანვარს გაჩნდება მაშინ ის ავტომატურად იქნება ის ავტომატურად წავა იმ წელს, ხო? ანუ იმ წელს, როდესაც იმ კალენდარულ წელს, როდესაც შესრულდება 6 წლის მნიშვნელობა რა აქვს კონკრეტულ თვეს. ანუ ეს არის რაციონალობა ამ შემოთავაზებულ წელს, ის? ხო, ეს ცვლილება ავიცილოთ, ხო, რაღაცა ის კალენდარულ წელსა და სასწავლო წელს შორის განსხვავება. ნუ ასე დაბადებული ყველა ბავშვი რომ მოხდეს. ხო, უნდა საჭიროა
ხო, ასევე ერთი დადაკეთება, დაბადების მომენტი. ხო, ანუ 1 იანვარს დაბადებული. შეიძლება 1 იანვარს ან 2 იანვარს. ხო, ასევე კიდევ ერთი ნაკლი რაც აქვს არსებულ რეგულირებას არის ის, რომ შობელს ართმევს ასუხის არჩევნის თავისუფლებას თუ როდის უნდა შეიყვანოს თავისი ბავშვი სკოლაში. სწორია. და თქვენი ინფორმაციით ეს კერძო სკოლებზე ცუცალდება ეს ვალდებულება? არა, საჯარო სკოლებში. ანუ არ ართმევს, თუ ართმევს მაინც. საჯარო სკოლებში ვისაც საჩელას, იმიტომ რომ უფასოდ განათლების მიღების საშუალებას უკრძალავს. ხო, ან მეორე მხრივ, მე რო სახელმწიფო ვიყო, ვიტყოდი საძრამდე გუარგუმენტს, რომ შობებმა ვარიცოთ ქოს რო შვილს სკოლაში არ წავიყვანოთ, მას ვალდებულება აქვს მოიყვანოს, მას ამიტომ მაქვს როგორ არ აქვს. ზოგადი განათლება. უცხოება ჩამოერთმევა რა სტაპარა. არა, არა, მას აქვს ვალდებულება ბავშვს მისცეს განათლება. ზოგადი განათლება. არა, არა, ვერ დაკეთახოთ. არა. კონსტიტუცია პირდაპირ ამბობს, რომ სავალდებულოა და შობას თუ კი სკოლაში არ მიყავს ბავშვი, შობის უფლების შეზღუდვის და ჩამოთვლის საფუძველი. ექსტერნის შესაძლებლობა. არა, ექსტერნის. სახში მეცად მოხდება რომ მოსახლეობს, კერძო მასწავლებლები მოდიან სახლში, ბავშვი არ არის ჩართული სკოლაში, საერთოდ არ მიყავს სკოლაში. ხო, ზოგადი განათლების უფლება არის ამის უზრუნველყოფილი, ხო, რასაც შენ ლაპარაკობ, ხო? ანუ მე იცირას ვარ, რომ სკოლაში წავიყვანოს ხო და ვიყვანა, სავალდებულო არ არის, მაგრამ ბავშვმა რომ მიიღოს ზოგადი განათლება, ექსტერნით დადასტურებული, ეს არის სავალდებულო. ანუ ეს იძლევა არაფორმალური განათლების ლეგიტიმაციის შესაძლებლობასაც და მშობელს არჩევანს უტოლებს, რომ მან ფორმალიზებულ გარემოში ბოდიში არასწორად გამოუთქვია. ხო, მეც რასაც. ხო, სკოლაში მიყვანას გულისხმობ და არა განათლების სამინისტროს. ანუ არის ეს კონსტიტუციით საკუთ უზრუნველყოფილი არჩევანის უფლების შეზღუდვა, როდესაც სახელმწიფო ქმნის პირობას, რომ შენ თუ გინდა, რომ შენ მშვილმა 5 წლის ასაკიდან ისწავლოს, არსებობს ამისათვის კერძო სკოლები, არსებობს ზუსტად ალტერნატიული გზა ექსტერნალ მეცადინეობის ბავშვის, მაგრამ საჯარო სკოლაში მე მაქვს სტანდარტი, რომ ეს დამატებითი რაოდენობით ექსტერნიერების სკოლო ასაკს. ანუ შენ 7 წელს სკოლაში არ მიყავს, მაგრამ გაატარებ ექსტერნს, ანუ წლის მოგების საშუალება კი არ არის. ანუ ეს მესმის, მაგრამ თუნდაც კერძო სკოლაში რომ შეგიძლია, ხო, შენ გაქარჩევ ეს შესაძლებლო. თუ გინდა რომ 5 წლისამ წაიყვანო და შენი გადასაწყვეტია მე არ ვერევი მშობლის უფლებაში, მაგრამ აგერ არსებობს შესაძლებლობა და გადაიხადე წაიყვანე, მაგრამ მე რომ მაქვს პასუხისგებლობა, რომ შენ შულს მიუწეს ზოგადი განათლება და რაღაც სტანდარტების შესაბამისი განათლება, მაშინ მე ვამბობ, რომ ეს შესაძლებელია ჩემი სტანდარტით 6 წლის ასაკიდან და არა უადრეს. აა ხო, აი რა, იმიტომ რომ მე კლევებს აბევებ ხსნები ზუსტად. არ არის ეს კლევა. ხო და ამ კლევაში ზოგადად 5 წელია. შემდგომ, აი ჩემი აზრით, აი ჩემი პოზიციას გეტყვით და თქვენ რომ ამბობთ აი 31 დეკემბერი რატო აიღებ დათოს კითხოთ ამაზე იყო და მეც მაქვს ეს კითხვა. ხო, ანუ ჩვენ პირველი ამბობთ, რომ ჩვენ გვქონდა ეს ინიციატივა და ვითხოვდით. აა ხო, თქვენ ცოტა სხვანაირად. 31 დეკემბერი უნდა ჩაგვეწერა თუ გეთქვა 5 წელს თქვენ 6 თვე. ხო, ჩაწერილი ქონდათ რომ 5 წელს 31 დეკემბერს ჩაწერილი არის საუბარი. კი, ანუ რაზე არის საუბარი, რომ ჩვენ საუბარი გვაქვს იმაზე, რომ ბავშვის ასაკი მიახლოვებული იყოს 6 წელთან, ხო? ამიტომ ამოთო 5 წლის და 1 თვის ბავშვზე ეს არ გავრცელდება. უკნიდან ითვით უნდა იყოს მინიმუმ 5 წლის და 9 თვის, რომ ნაკლები სხვაობა იყოს ზუსტად დონის შორის 6 წლის ბავშვსა და 5 წლის და რაღაც თვეების ბავშვს შორის. ანუ ზუსტად ხო, შეიძლება აი ეს მარჟა თავისუფლების შეიძლება და ლოგიკურად თუ მიგებოდით 6 თვე წყიკი ყოფილიყო, იმიტომ რომ ვერანუერ შემეკამათება იმაში, რომ 6 თვეს თუ 1 დღეს გადაცდა, ის ადამიანი უფრო ახლოს არის 6-თან, ვიდრე 5-თან, ხო? ანუ ამაში ლოგიკა მქონდა მყარი. მაგრამ ვარჩიე 31 დეკემბერი, იმიტომ რომ განჭრეტადობა იზრდება ამითი, ერთი მხრივ, და ბაღებს არაერევად და არ მოუწევთ ყველა ბავშვის წლის გამოცვლა, რომ ნამდვილად 5 წელის და 6 თვის გახდება, თუ უფრო მარტივი არის ადმინისტრირებისთვის, რომ ყველა მიცოდეს, რომ თუ ბავშვი დაბადებულია, რა ვიცი, 2000 რაღაც წლის პირველ იანვრამდე, ყველა ბავშვი შეუძლია, ეს ერთი არგუმენტი არის და მეორე არგუმენტი იყო ასევე ის, რომ 3 თვე ნაკლები გადახრა არის, თუ კი ჩავთვლით, რომ ნორმა არის მაინც და მაინც 6 წელი რა, ანუ მაქსიმუმი გამოდის 2 თვე და რაღაც ახერხი.
ეს კიდე მე უბრალოდ ხარ რომ დაუჭიროთ ამიდია ჩემი აზრი ჩემ მეპირადად უყურებ ესე რომ 6 წელი გვაქვს მოკლედი რატო გვაქვს 6 და ხო რატო 6 სწორი ეგეც არის მაგრამ კვლევის შედეგები იქნებოდა მშვენიერ ხაშურის როცა იყო პარამეჩი განხილვა თქვენ რო ეს კვლევის შედეგები ქონოდა როგორც პარტიას უფრო მყარი ხო უფრო მყარი იქნებოდა არგუმენტი ამიტომ ესე ძალიან მიჭირს ხო სხვა ქვეყნებში 6 წელია, ზოგანას 5 წელია. ანუ განსხვავებული მიდგომებია სხვადასხვა ქვეყანაში. ჩვენი არგუმენტი იყო სწორედ ეს, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყანა, რომელსაც ალბათ ანუ გასაინტერესოა ეროვნული სასწავლო გეგმა რას თვალიწინებს იმ პირველ წელს, როდესაც 5 წელი შეკრავს და როცა ფიშერს აქვს. უბრალოდ ჯერ ვიცი რა შეხედავ პრობლემას მე პირადად, ანუ სახელმწიფოს მხრიდან 6 წელიწადმე ასეთ ხისტ დამოკიდებულებაში. აქ ამდენი კვლევა არის მოტანილი იმისთვის, რომ გითხრან რომ 5 წელი არ არის კარგი, მაგრამ არც ერთი რატო არის 5 წელი? არც ერთი კვლევა არ არის, რომელიც ამბობს რომ 1-ის ხრივ 6-ია კარგი, მაგრამ დავანებოთ ამას თავი. არც ერთი კვლევა არ მეუბნება რომ 6 წლის ბავშვები რო სკოლაში შედიან, ისინი იმ სტანდარტთან ზაობაში არიან, რომელ სტანდარტთან მიახლოებასაც თხოვენ 5 წელს. ხო, ასევე ამ კვლევებში რაც ჩაატარეს ამ ორივე კვლევაში, პირდაპირ ხაზგასმით არის ნათქვამი, რომ 6 წელი არის ხელსაყრელი შესაძერისი ასაკი. პირდაპირ ამ კვლევებში 6 წელზე აქცენტი არ ყოფილა გაკეთებული. მე უბრალოდ 6 წელზე 8 თვის რატომ არ არის იგივე რაც 6 წლის ახლა რა. მე არსებული ნორმის დასაბუთების პრობლემას მეც ვხედავ, გავაგრძელებ ამას, თუმცა ბერც იმის დასაბუთებას ვერ ვხედავ, რომ ცალსახად 5 წლის ბავშვი შეიძლება შესულიყოს. ა რატომ? კერძო სკოლებში დღეს 5 წლის ასაკის ბავშვის მიყვანა კი არ შეიძლება, კანონი არ უშვებს ამას. კერძო სკოლებს უბრალოდ შეუძლიათ დაიწყოს სწავლა უფრო გვიან და თუ იქამდე ბავშვი გახდება 6 წლის, მერე შედის ის სკოლაში. არ არის ეგრე. ა კი, ესეთი პასუხი გასცეს. ეგრე აკეთებს სკოლა, ანუ კერძო სკოლებს, პირველ ოქტომბერს იწყებს და უზასრულებს 6 წლის ახარ. ანუ კანონი არ უშვებს გამონაკლისს კერძო სკოლებისთვის დღეს. მითითებული მოკლეს. და მერე სამნიშნელოვანი ის არის, რომ უკვე აი ამ ბავშვს პირველი კლასი როცა დამთავრებული აქვს. მეორე, ანუ პრაქტიკამ აჩვენა, რომ ეს არ მუშაობს რატომ? იმიტომ რომ კერძო სკოლებში შეყავთ ესე ბავშვები, ანუ კერძო სკოლები ცოტა გვიან იწყებენ სწავლას, ეს მათთვისაც მომგებიანია, მშობლებსაც აწყობთ და მერე უკვე განათლების სამინისტრო მობილობას ვერ კრძალავს და ერთი პირველი კლასი დამთავრებული ბავშვს უკვე რომელიც უბრალოდ 1 ოქტომბერს შევიდა სკოლაში, მეტრო გვიან და არა, ისე პირველში არ სვამენ, მეორე კლასში გადადის. ჩვეულებს არა არა კერძოდან გადმოსვლას არ შეიძლება პირველ იმავე წელს არ შეიძლება თორე როგორც კი მობილობის უფლება გაიცემა მერე შეიძლება გადაყვანა ამიტომ ამ თვალსაზრისით წმინდა ახსულების ნაწილში ამ კანონის მეფიქრობ რომ არსებობს პრობლემები იმიტომ რომ აი ეს ინტერესი რა არის გამოც სამინისტრო მიიღო გადაწყვეტილება რომ არა 6 წლის და ბავშვის განვითარებას ხო აფერხებს და ასე შემდეგ ის როგორც აუ ხო უბრალოდ ხო ერთი წელი მშობელი გაიღებს ხარჯს და მერე გრძელდება მე აქ ხედავ პრობლემას რა შეიძლება კვლევებს სიღრმისეულად ამაზე მე ამწუთას ვერ ვილაპარაკებ ამიტომ თუ შემოთავაზებ აი ამ პრობლემის აღმოფხვრას ში მე რაღაცა ერთხელ შემწყობი აღმოჩენება ასევე მე ვფიქრობ რომ უნდა აჩვენოს აბა ეს მობილობით ის შედეგი დგება თუ არა რაზეც გიორგი საუბრობდა ჩამორჩებიან თუ არა ის ბავშვები მე უკვე 6 წლის ბავშვებს და ასე შემდეგ აი ამ შესწავლის შემდეგ ჩვენ უფრო ნათლად შეგვეძლება გამოვხატოთ პოზიცია თორემ გვერდის ახლოვის საშუალება ამ 6 წლის ასაკისთვის ნამდვილად დღესაც არსებობს. შეიძლება უცხოთ მეთოდი. აი მოდი საბოლოოდ რომ პასუხი გავცეთ ამ ინიციატივას. ამ ხაი რომ დაუჭიროთ ამ ინიციატივას მე ისიც დაბრუნდება დამჩაკ, ჭირდება, ხო შემაინც ვწე. მე პირადად ესე ვარ. 85 წელს რა ჩავატაროთ რომ ხო წელს რა ჩავატაროთ მაშინ ჯობია, იმიტომ რომ ხებს ინიციატივა პროცესში ქონდა, ხო. მე პირადად ეხლა ვერ უჭერ მხარ, წერდი, იმიტომ რომ არ მაქვს ეს სკოლა. და დამატებითი შესამატებელი არ უბრალოდ. თუმცა 6 წელი ძროწორია. გიორგი, უბრალოდ ოცარ კვლევაზე ვაპარაკეთ, ანუ მოდი ხარ რეგისტრაც შეხოთ. პოლიტიკო პარტიებს არ აქვს კვლევის ჩატარების საკვალო. და ძალიან ძვირია. ვერც ისე. სხვა ქვეყნის მაგალითების. იქნებ მოგვიყვით, იმიტომ რომ სხვა ქვეყნის მაგალითი პირადად მაშინ იქნება სასწავლო გეგმასთან. ესეც მაგახსოვს კვლევაში. ანუ ასაკი და სასწავლო გეგმა საერთოდ პროგრამა, რასაც ასწავლიან სკოლაში. ამ კვლევებით ის დასტურდება მხოლოდ და ის თქვეს აქ, რომ 5 წლის ბავშვებისთვის არ არსებობს დღეს
ჩვენს განათლების სისტემაში შესაბამისი სწავლების მეთოდიკა. ანუ პედაგოგები არ არიან გადამზადებულები, ანუ 6-ისთვის არა, ანა მე სხვა რამე. ხო, 6-ისთვის არიან, მაგრამ 5-ისთვის არ არიან. ანუ ეს კვლევა ამას აქვს 90000-ის მეზობელი, 5-ისი წელი და სადაც არის 5-ისი წელი დაშვებული, ხო, სკოლაში შესვლა. იქ რასაც სწავლიან რა არის, თქვა იმ ქვეყნებში. რაო საგნებზე ხო არ არის? ამაზე ერთი ადამიანი მეთოდოლოგიაზე. რამდენ შეიძლება რამ ესეთი მსგავსი თქვენ? აი მე გიგავს თუ საგანშერათ საჭირო. მე პირადად შევამოწმებდი ერთ რამეს. ანუ ამ კანონის ამოქმედების შემდეგ რამდენი ბავშვი შევიდა კერძო სკოლაში და გადავიდა საჯარო სკოლაში? ამას შევამოწმებდი და მერე კიდე შევამოწმებდი მას რამდენად აი ეს ბავშვები არიან განვითარების დონით იმ დონეზე როგორც 6 წლის ბავშვები. აი ეს ამას ცოტა დრო დასჭირდება ალბათ. აკადემიკურად იქნება თორე კაი ქნება. ერთ რაღაცას ვიტყვი უბრალოდ ჩვენ და იურისტებს აღემა იურისტების ვთქვათ შესაძლებლობებს ეს აღემატება, სადაც არის განათლების ფაკულტეტი, სადაც არიან ბავშვთა ფსიქოლოგები და ასე შემდეგ. იმათ შეუძლიათ ასეთი კვლევა გააკეთოთ. თქვენ შეგიძლიათ რომ როგორც უნივერსიტეტის ეს ფაკულტეტი დაუკავშირდეთ, რომ ინტერდისციპლინური კვლევა გაკეთდეს, ანუ ამ მიმართულებით, რომ გამოიკვლიოს, აი რაც ამ უნდა მივაპარაკა, და დავამატებდი რა ერთ რაღაცას. არსებობს მეთოდოლოგია ცალკე საერთოდ, რომელიც ამბობს, რომ უფრო კარგი არის არა ერთი ასაკის ბავშვმა ისწავლა ერთ კლასში. არამედ სხვადასხვა ასაკობრივი განვითარების ადამიანებმა ისწავლონ ერთი და იგივე მასალა, იმიტომ რომ იქ ყველა თავისებურად იგებს მასალას და როგორც პატარა შესაძლებლობა უფრო მაღალ დონეს შეეთამაშოს ცოდნის, ასევე დიდისთვისაც საინტერესო არის და ანუ ეს იყო რა მთავარი წინააღმდეგობა, რომ დიდისთვის ხო არ არის ეს დამაზარალებელი და არ დადასტურდა რომ ეს ასე არის, ამას ცალკე ნუ არსებობს ამის კვლევა. ანუ არ ექნება ფებს ანიჭებს უპირატესობას, რომ მაგალითად 5 და 6 წელს ბავშვი რო ერთად არის, ეს სწავლის შედეგებზე დადებითად აისახება. ო ანუ მე ერთი პროუზოთი დაუჭერ ხარს, ანუ ზოგად მიმაჩნია რომ ანუ არსებული გამონაკლისი რაც დგინდება, ანუ რაციონალურია რომ აი ეს განსხვავება აკადემიურსა და კალენდარულს შორის არ აისახოს. არაისახოს თქვათ მშობლის უფლების შეზღუდვაზე და მათ შორის ბავშვზეც და მე მეჩვენება რომ ეს რეგულაცია რაციონალურია და მხარს დაუჭერ თუ არ იქნება საწინააღმდეგო მტკიცებულება თქვათ იგივე ბავშვთა ფსიქოლოგების მხრიდან და შესაბამისი სპეციალისტების მხრიდან რომელიც დაასაბუთებენ რომ 5 წლისა და 8 თვის ბავშვსა და 6 წლის ბავშვ შორის არს მათ განვითარების თვალსაზრისით არსებობს ისეთი მნიშვნელოვანი სხვაობა, რომელიც აი შემზღუდავი წესის კაცრად გამოყენებას გაამართლებდა, ხო? აი აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს სრული მხარდაჭერა თქვენი ვერავის ვერ იქნება, იმიტომ რომ დამოკიდებულია ისეთ სამეცნიერო ცოდნაზე, რომელიც ერთი ჩვენ არ გვაქვს და ვერცეთ კანონმდებლოს ვერასოდეს ვერ ექნება და მეორე ყოველთვის შესაბამისად და იმაზეც რომ თავად მე მგონი ამ სამეცნიერო ცოდნას რაღაც მყარად არ არსებობს რაღაც. ანუ მათ შორის იქნება კვლევა, რომ არსებობს სამი აღმოვებაც არსებობს დარწმუნებული ვარ ფსიქოლოგებს შორის ამ საკითხს. ერთ არგუმენტსაც დავამატებ თქო თქვენ სასარგებლოდ, ანუ სამინისტრო ხო ამბობს რომ 5 წლის ბავშვი ჯერზე და არ არის და თქო არ მივიდე სკოლაში, მაგრამ უნარები არ აქვს, ხო? და იმაზე რა სამბობენ რომ უკვე 7 წლის ბავშვს აიძულებენ რომ უკვე თითქმის 7 წლის რო არის, ხო? და ანუ ერთი დღე აკლია, ორი დღე აკლია. ის ხო თავისი მომზადების დონით უკვე თითქმის მზად არის, რომ მეორე კლასის მასალა აითვისოს და რატო აიძულებენ, რომ ერთი წელი დაკარგოს აი ამ 7 წლის ბავშვმა? აბსოლუტურად. კეთილი. დიდი მადლობა ანას სანიტარის პრეზენტაციისთვის. საბოლოო ჯამში ის შეხა პირობადებული ხარდამჭერი. ჩილდა ხარდამჭერი არის მე. პირობითი ხარდამჭერი ვარ მე. ჩემ პირობითი ხარდამჭერი ოღონდ ის რა პირობა ქონდა შენი ამ. მე ყველა არ მინახავს რომ შენ და ჩემი არის ერთ დაიგივე პირობა მე მგონი. ყველა თუ კი იქნებოდა ხარს დაუჭერდი 5 წელს. დათოს პოზიცია რო ხარს უჭერს რომ იყოს დეკემბრამდე, ოღონდ იმ პირობი თუ კი საპირისპირო ყველა არის ასე ესეთი პირობა ქონდა, ჩილდა უჭერს იმ
ხარ და ну ჩემ პირობა მინიმუმ ხსრულების დონეზე დავინახოთ რამდენად საერთოდ პრაქტიკულად ხო არ შევთანხმდით რომ მოდი ეს ინიციატივას თუ გააკეთებ თქვენ მაინც დაწერთ ყველას ამ პირობები გვაქვს იქნებ რა დამატებით ინფორმაციის მოძიებას მოახერხოთ კიდე ასაკნებს გამოცდილება და ეს დისკუსია იქნებ კიდევ ერთხელ გაახდეს პარლამენტში კომიტეტზე მჯელობის საგანი და არის ამდავყარდოთ მგონი საბოლოო ჯამში ინფორმირებული რო იყოს ხო აი როგორც პირველ საკითხზე უთხარი ჩვენ პროსპექტის საკითხები რო ჩვენ ბევრ რაღაც ინფორმაციას უფრო კვალიფიციურად თუ კი მოემზადებით და მოვისმენთ თქვენგან პარლამენტარებსაც და ჩვენ ძალიან გაგვიხარდება თუ კი ამას პარლამენტში კიდევ ერთ დებატი მიეწყება მოგვიანებით. მაგრამ იყო და ვიცით რა არის არსებული განკვეთილი შედეგი რა ინფორმაცია იყო განკვეთილი. და რა გჭირდება. ალე მადლობა დიდი. მადლობა. თავდაპირველი ჩვენი სამუშაო შეხვედრა შემდგომ ინიციატივა რომ წარმოგენასაც თემურა სვანძე გააკეთებს აი ქვის თათია ნიკვაშვილს და ის დაკავშირებულია თამბაქოს მოხმარების აკრძალვასთან საზოგადოებრივ ტრანსპორტში თემურ ხოთ წარმოადგინოთ საკუთარი მიე მომზადებული თქვენს მიერ მომზადებული ინიციატივა ეში მოგესალმებით თავიდან მოკლედ და ინიციატორის იდეა იყო რომ ნებისმიერ საზოგადოებრივ თავშეკლის ადგილას აიგზავნოს თამბაქოს მოწევა, ანუ ამას ადასტურებს იმით, რომ აქვს მწვავე ალერგიული ფონი თამბაქოს ყვავილზე, ანუ ეს თანდაყოლილი ალერგიული ფონი, ანუ მაგათ როცა გაჩერებაზეც კი, როცა ტრანსპორტზე ელოდება, აქვს ძლიერი ალერგია. ანუ ეს მიმართულება ჩვენ დავავიწროვეთ შემდეგნაირად, გამომდინარე იქიდან, რომ ესე პირდაპირ ვერ აკრძალავთ მთელ საჯარო სივრცეში თამბაქოს მოწევას, დავავიწროვეთ შემდეგნაირად საზოგადოებრივ ტრანსპორტში უშუალოდ რეისის შესრულების დროს, ანუ გადაადგილების დროს, ნუ მგზავრებს ისედაც ეკრძალებათ თამბაქოს მოხმარება და მძღოლებს აეკრძალოთ თამბაქოს მოხმარება, ოღონდ ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც სრულდება გადაადგილება. ზავთა გადაყვანა. დიახ, ანუ ეს არ მოიცავს მაგათაც სადგურში დგომას, ან ასე შემდეგ სიტუაციებს. ანუ აქ ან პირველ რიგში ყველაზე მთავარი საკითხი რაც არის, არსებობს საზოგადოების კატეგორია, რომელსაც აქვს ძლიერი გვერდითი მოვლენები თამბაქოს ყვავილზე, ანუ ასთმა, ალერგია, ბრონქოსპაზმი და ასე შემდეგ, ანუ ამას რო აღარ ჩაუღრმავდეთ, ანუ და მაგათ დრო ავიღოთ თბილისის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ყველაზე გრძელი გადაადგილების მარშრუტი, პირობითად 17 ნომერი, ანუ მე პირადად ვიცი, ერთი ბოლოდან მიდის მეორე ბოლოში და დაახლოებით მაქსიმუმ პიკის საათში გრძელდება 2 საათი. მისი გადაადგილება, ანუ რო შევაფასოთ ეს აქ, ანუ ერთ მხარეს მწეველთა უფლებები, მოწიონ თამბაქო, მეორე მხარეს ადამიანის უფლებები, რომელთაც აქვთ გვერდითი მოვლენები თამბაქოს ყვავილზე. ანუ ჩვენ რეალურად გვიწევს, რომ მძღოლებს თამბაქოს მოხმარება აუკრძალოთ მაქსიმუმ 2 საათის განმავლობაში, რომელიც არ გამოიწვევს არანაირად მწეველი ადამიანზე ისეთ ეფექტს, რომ რაღაც ძიმე შედეგები მოყვეს ამას, რომ 2 საათის განმავლობაში ეს ადამიანი ვერ მოიხმარს თამბაქოს. ეს ტიანო პირობითად პრობლემა რაც ამ ინიციატივის დამუშავების დროს შეიქმნა იყო ვინ უნდა აღასრულოს ანუ ვინ უნდა მიაქციოს ყურადღება ამ ყველაფერს პირველი ანუ ყველაზე მარტივი რაც არის ჩვენი წინადადება ეს გაიწეროს ადმინისტრაციულ სამართალდაროვნებათა კოდექსში შესაძლოა ანუ აიკრძალოთ მძღოლებს ადმინისტრაციული კოდექსის მიხედვით ყველაზე საუბარია მგზავრთა გადაყვანა. დიახ, უშუალოდ მგზავრთა გადაყვანის დროს და ამის კონტროლის საშუალება მიეცეს პატრულს, ანუ საპატრულო პოლიციას. ანუ შემდეგ გაჩნდა კითხვები, რა თქმა უნდა, რამდენად ეფექტური იქნება, ანუ რამდენად მოახერხებს პატრული, რომ ანუ დაინახოს მძღოლის მოწევა, გააჩეროს, ანუ ასე რამე პრობლემას ხო არ გამოიწვევს. დიახ, ხო, ანუ რა ხო და ეგ მოი რამდენად ეფექტური იქნება პირადად ხა კულტურალურად მე არ ვარ დარწმუნებული ანუ ესეთი იდეასავით ჰქონდა ანუ როდესაც პირველად შემოვიდა ახალი სამარშრუტო ტაქსები ყვითელი მარშრუტები მანდ იყო სავალდებულო რომ სიცხეში ჩართულიყო კონდიციონერი და გამკრულიყო ცხელი ხაზი სადაც მოქალაქეს თავად შეეძლო დაერეკა და ეთქვა რომ თუ მძღოლი არ თავდა კონდიციონერს მოეთხოვა ჩართვა დაახლოებით იგივე მექანიზმი რომ ამუშავებს ამაზეც ანუ ამას ექნება მარტივად რო ვთქვათ შიშის ეფექტის მძღოლებში. ხო, რა, ანუ როდესაც თვითონ ექნება მოქალაქის საშუალება რომ ამ აღსრულებაში მიიღოს მონაწილეობა, მაგალითად დარეკოს ცხელ ხაზზე და შეატყობინოს შესაბამის ორგანოს, ანუ წყებას ან მის ექნება მაგალითად კონტროლის დეპარტამენტი, პირობითად და გარდა პატრული.
მე მაქს ესეთი შეკითხვა, თქვენ ხო ვერ მიმითითებთ იმ ნორმას საკანონმდებლოს, რომელშიც გაკეთებულია დიფერენცირება, რომ გზავს ეკრძალება და მძოვს არა? სამაშუტო ტაქსებში პირდაპირ არის გამოკრული მიმითითებელი ბარათები, სადაც ანუ პირდაპირ აწერია, არ მოწიოთ. ხო არა, არ მოწიოთ, გზავრებს უწერია მხოლოდ თუ მძღოლს. ფაქტია, რომ მძღოლები არ ეწევიან და მძღოლები ყოველთვის ეწევიან. ეს ფაქტი სწორია, ამაში ეთანხმებით, რომ ფაქტი ასეთი. ა თამბაქოს კონტროლის შესახებ ცალკე კანონი არსებობს და ალბათ იქნება რომ კანონში ნახოთ, მაგრამ მე მგონია რომ კანონის დონეზე ისე და საკაცობრიო. აბსოლუტურად, მე ცალსახად ვიცდები. პრობლემა გვექმნება ჩვენ ხოლმე ეფექტის აღსრულებაში, იმიტომ რომ დამსაქმებელი თვითონ არ უქმნის პრობლემას მძღოლებს, იმიტომ რომ არ უნდა რომ ეს მძღოლები გაიფიცონ. აი მე მეც გეტყვით, ამასთან დაკავშირებით ზუსტად მოქალაქე მომწერა, ამას ანუ მიხთხოვა ზუსტად სამაშუტო ტაქსებში აკრძალვა მოწევის მძღოლების მხრიდან და ჩვენ როდესაც მივმართეთ თბილისის მერის შესაბამის სამსახურს, მე გვითითეს რომ აკრძალულია ყველასთვის მათ შორის მძღოლებისთვის, ასევე ვალდებულება რომ იყოს გამოკრული რომ მოწევის შემთხვევაში ცხელხაზე დარეკონდა. მე რამდენიმე სამაშუტო ტაქსში დავაკვირდი და ეს მითითება გაკეთებული იყო და ერთიანი მითითება იყო გაკეთებული კონდიცირებაზეც და მოწევაზეც და დიახ, ანუ აკრძალული, ამიტომ დავსვი მე შეკითხვა, იმიტომ რომ შეიძლება ჩემს მე რომ გადავამოწმე იმის მე შეიცვალა ან რაღაც არ გამომრჩეს მეტი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში საზოგადოებრივ ტრანსპორტში მოწევა ეკრძალება ყველასთვის ერთნაირად. რამდენად ჩვენ ეგროთ წოდებულ იმას ტოლერანტობას ვიყენებთ და არ ვრეკავთ ცხელხაზე, ეს უკვე სხვა საკითხია, იმიტომ რომ რამდენად მუშაობს ეს ცხელი ხაზი, აი ამის პრობლემა დგას, მე მგონი უფრო რასაც ხო მეტად მგონია რომ პრობლემა არის ის რომ არც მერიის და არც უშუალოდ ტრანსპორტის მომსახურების ან სამსახურში არ არის ინტერესი იმისა რომ დაჯერებს ხა მე რო ვიცი რომ ყველა მსხვილი ეწევა თავის მეუფროსმა არ იცის რომ ეწევიან ანუ ბატონო ნაპირდება ადმინისტრაციაში დარეკვა ხო ამიტომ გამოსავალი ხარ შეიძლება იყოს დასახლების დაჯარიმება მსხვილი ჯარიმით იმ შემთხვევაში თუ კი მისი მძღოლი დაუშვოთ ვთქვათ დაღოს შესაბამის მოთხოვნას რომ არ ეწეოდეს ამის ფიქსაცია შეიძლება ვთქვათ ნებისმიერ ფოტო გადაღებით მარტივია ხო სიგარეტი და მძღოლი ნებისმიერ ადამიანს შეიძლება ამის ფიქსაცია. მე ვფიქრობ, რომ პატრულს აქვს ზოგადად ფუნქცია, რომ თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის აღსრულება გააკონტროლოს და მაგალითად ის რომ საჯარო დაწესებულებებში არ გრძალულია მოწევა და ეს რომ ირღვევა, პრობლემა არის ზუსტად ის, რომ საქართველოში პატრული უნდა მოვიდეს აქ შენობაში და პატრულმა უნდა დააჯარიმოს ვინმე. ამიტომ ვერ სრულდება ისევე როგორც გეთანხმებით. ხან მაგიტომ იყო ეს კითხვის ნიშანი, რამდენად მოახერხებს. ზავრებით დაჭერთულ მარშრუტის მძღოლს ვერ გააჩერებ თუნდაც 15 წუთით სიცხეში, კონდიციონერად მთუმეტეს და ვერ გამოუწევს ჯარიმას. ანუ პრობლემა არის ეს, რომ პატრული არის. აბსოლუტურად ვერ თანხმობ. თუმცა თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში ზუსტად აი მაგალითად წითელზე გავლის შემთხვევაში არავინ არ გაჩერებს ჯარიმა მოგდის სახლში. აი მსგავსი ტიპის რაც ზუსტად შეჭერ თქვა. ხო, ანუ ფოტოს უგზავნი. ხო, აღსრულებს. აი მე მგონი რომ ეს ადმინისტრაციულ პასუხს ეკავა, სადაც არსებობს. უბრალოდ მექანიზმი. სურათის გადაღება, გადაგზავნა უკვე უნდა იყოს წარმოების აწყების საფუძველი. მიშოვანი საკითხები სამართლებრივი მე არ მახსოვს და არის რომელიმე კანონი რომელიც წერია რა არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. იმიტომ რომ მაგალითისთვის Google Map-ში შეყვანილია მხოლოდ ავტობუსების გადაადგილების გრაფიკები, ითვლება რა რომ სამაშუტო ხაზები ეს არის კერძო. კი, მაგრამ ანუ კერძო საჯარო არქივს საზოგადოებრივი სამარშრუტო ტაქსიში, საჰაერო ხომალდში, მეტროპოლიტენში, ტრამვაისა და ტოლეიბუსებში. ეგ უფრო რაოდენობით განსხვავდება. თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის მიათე მუხლი არის, რომელიც ამბობს რომ აგზავნებს სანქციების ნაწილს უეძებს. ჩვენ შეგვიძლია გადავამოწმოთ როგორ არის
ესაკითხი ადმინისტრაციულ თარიღთან სუბიექტის სწორად განსაზღვრულობს საქართველოში ბევრი კანონი გვაქვს სადაც არის განსაზღვრული სამართლდარღვევა შეეწეროს სანქციაცია მაგრამ არ არის სუბიექტის სწორად განსაზღვრული უცხო დააჯანოს ან წერია სუბიექტი მაგრამ ეს სუბიექტი ბუნებაში არ არსებობს აი შეგვიძლია საქართველოს კონე პირებთან მართებაში იყოს შენობებზე როცა ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს რომელიღაც დეპარტამენტი იყოს შექმნილი რაღაც და არ არსებობს ამიტომ ეს გადავა მოწყოთ და ამ კუთხით მექანიზმის კუთხით უფრო გავააქტიუროთ საქმე გვაქვს კანონის ჩანაწერი არ არის ასრულება ჩემი მოკრძალებული თხოვნა იქნება რომ ვიფიქროთ დამსაქმებლის დიდი ოდენობით დაჯარიმებაზე რომ თვითონ დამსაქმებლის ინტერესი იყოს მას ჰქონდეს შიგნით სამსახურებრივი დისციპლინა და აიძულოს თავისი დასაქმებულები რომ დაემორჩილონ აი ამ წესებს იმიტომ რომ არაეფექტური არის ჩემი აზრით ინდივიდუალურად მძღოლების დასჯა ან მანდ მე შეიძლება პრობლემა გაჩნდეს, ანუ დამსაქმებელმა გადაწყვიტოს რეგრესის წესით. ეს არ არის პრობლემა. ანუ თუ მაგ ხელა ზიანს დავაკისრებთ, ანუ დამსაქმებელზე ფაქტობრივად ანუ ძღოლს ვერ ექნება, ვერ ექნება ფიზიკურად იმდენი შემოსავალი. ამდენი საერთი ადამიანის მიმართ. ხო. ეცი თუ კი დამსაქმებელს არ ექნება საშუალება საკუთარ მსხურების გარავე მოითხოვს, თქვენ მაინც პროცენტა იხდოს დამსაქმებელმა. ეს რა თქმა უნდა იქნება, პირიქით, ეგ უნდა იყოს. ჩვენ ეს ზღვარი შეიძლება მე ვფიქრობ, რომ ალბათ მიდგომა ის უნდა იყოს, რაც არის სამოქალაქო კოდექსში, რომ ავტოსატრანსპორტო საშუალებას თუ კი გადამზიდავი კომპანია ისანგებს კომპანიის მესაკუთრე აგებს პასუხს, ეგ მიდგომა შეიძლება იყოს, თუ კი ხდება ამ წესი დარღვევა, თუმცა ხო, აი როგორ არის საინტერესო, როცა მგზავრი ეწევა ამ შემთხვევაში ვინაკის პასუხს, მაინც გადამზიდავი თუ მძღოლი. მძღოლი იგივე რეგულაციაში უნდა მოიქცეს, როგორც მგზავრი. და იქ არეთ დააჯარიმონ ისე. ხო, და დააჯარიმებს ეგ უნდა გავარკვიოთ, ხო? ხო, პატრული აკეთებს, კონტროლიორები ხო არ უნდა გაკეთებდნენ ამას შეიძლება. ხო, კონტროლიორებს და მძღოლებს შორის როგორც წესი ძალიან ახლო ისეთი მეგობრული ურთიერთობაა. არც ერთი კონტროლიორი არ გაწირავს. ერთად ეწევა ხოლმე სიგარეთს ავტობუსში, ხო? კარგი. მოგეთ დიდი მადლობა ინიციატივის ვიცით რაც უნდა გქვა დიდი ასო ხას უჭერთ მოგონი ყველა უნდა ამ ფორმატში კანონში აკრძალვა გვაქვს რომ სწორად ჩამოყალიბდეს რეგულაციები და მე რაღაც მე მგონი შესაძლებელია ეს კანონპროექტი არამხოლოდ ინიციატივ წინადადებათ არამედ ინიციატივათაც მე ვნახოთ როგორ იქნება მომდენო პარლამენტის კონფიგურაცია ინიციატივათაც შეიძლება დარეგისტრირდეს იმიტომ რომ ეს უფრო ისეთია ერთ საზოგადოებას მაგრამ თქვენ მოსაგეცება და მოთხოვნადია ნამდვილად ეს დიდი მადლობა დღეს ამ დავასრულოთ დავიღალეთ ყველანი მე მგონი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ კომისიის წევრებს და აი იმედია ვთქვათ აი ეს რაც განვიხილეთ შედეგის მომტანი იქნება არა მარტო თემოდელი შეხოთის არამე ზოგადად საქართველოს კანდიდატობის გამარჯვებისთვის კითხვით მადლობა დიდი მადლობა ყველას ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო ეს არის ჩართულობა ჩართულობა მრავალ მხრივი ანუ სტუდენტები მოქალაქე უნივერსიტეტი პარლამენტი და ყველა ინიციატივიდან ჩანდა რომ ინიციატივა ეხებოდა საკითხებს რომელიც აწუხებთ ადამიანებს ამიტომ ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო პროექტ დაწერე კანონის ფარგლებში საქართველოს მოქალაქე თათიანი კოშილმა გამოაგზავნა ინიციატივა, რომელიც შეეხებოდა საზოგადოებრივ ტრანსპორტში თამბაქოს მოხმარების რეგულირებას. კომისიის ხდომამ განიხილა ეს ინიციატივა, როგორც საკანონმდებლო კუთხით, ისე აღსრულების თვალსაზრისით. კომისია ეთანხმება ამ საკანონმდებლო ცვლილებას და შემდეგი ეტაპი იქნება პარლამენტში, სადაც უფრო დეტალურად იქნება განხილული ცვლილების მიზნები და შედეგი. დაწერე კანონის ფარგლებში ჩვენ განვიხილავდით საქართველოს მოქალაქეების მიერ შემოტანილ საკანონმდებლო ინიციატივებს. კერძოდ მე წარმოადგენდი დღეს საქართველოს მოქალაქე რუსლან ჩაჩავაძის ინიციატივას, რომელიც შეეხებოდა სასკოლო ასაკის ცვლილებას. დღევანდელი კომისიის ხდომის შემდეგ შემოსულ ინიციატივას მხარი დაუჭირეს კომისიის ხდომის წევრის უმრავლესობამ. და ამის შემდეგი ეტაპი არის პარლამენტის კომიტეტში ამ საკანონმდებლო ინიციატივის განხილვა, რომელიც რამდენიმე თვეში ჩატარდება.
ადამიანის უფლებათა ეროვნული ინსტიტუტის მიერ ორგანიზებულ პროექტში დაწერა კანონში მონაწილეობას ვიღებდით თავისუფალ უნივერსიტეტის სამართლის სკოლის სტუდენტები. ჩვენ გვევალებოდა შემოსული ინიციატივების საკანონმდებლო წინადადებებად გარდაქმნა. დღეს კომისიაზე განხილული იქნა აღნიშნული წინადადებები და მოხდა შესაბამისი წინადადებების განხილვა. მე მუშაობდი სამოქალაქო კოდექსის რეფორმაზე, მივიღეთ კვალიფიციური რჩევები საქართველოს პარლამენტის წევრებისგან, გამოითქვა დაინტერესება და შესაბამისი რეკომენდაციების შესრულების შემთხვევაში მივიღეთ დაპირება, რომ საქართველოს პარლამენტი განიხილავდა ჩვენ საკანონმდებლო ინიციატივებს.